გამარჯობათ, მოგესალმებით. ვიწყებთ საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის მორიგს ხდომას. კვორუმი გვაქვს. დღის წესრიგთან დაკავშირებით გვაქვს 5 საკითხი, შენიშვნები, დამატებები, შესრულებები ხوارაფერი გაქვთ კომიტეტის წევრებს. გთხოვთ დავამტკიცოთ. დიდი მადლობა. ნაში გადავდივართ დღის წესრიგით განკუთვნილ საკითხების განხილვაზე. პირველი საკითხი არის საჯარო სამართლის იურიდიული პირის საქართველოს საპენსიო ფონდის მიერ წარმოდგენილი საჯარო სამართლის იურიდიული პირის საქართველოს საპენსიო ფონდის საქმიანობის 2025 წლის ანგარიშის და სტანდარტების მიხედვით მომზადებულ ფინანსურ ანგარიშებს 2025 წლისათვის. ინიციატორი არის საჯარო სამართლის იურიდიული პირის საქართველოს საპენსიო ფონდი, მომხსენებელი საქართველოს საპენსიო ფონდის გენერალური დირექტორის პრობლემებში ბატონი გიორგი ჭიჭინაძე. ესე იქნება, ხო, დიახ, ბატონო გიორგი. გთხოვთ, თუ გზადზანდებით, დავიწყოთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ჩვენ წარმოგიდგინეთ 2025 წლის ანგარიში საინვესტიციო საქმიანობის განხორციელება, რომელიც დავბეჭდეთ და წარმოვადგინეთ დღეს და თქვენ დაგირიგდათ ჩემი კოლეგების მიერ. მე დღეს წარმოვადგენ 2025 წლის ანგარიშს. პირველ ეტაპზე შევაჯამებ წლის მთლიან გაწეულ საქმიანობას, შემდეგ კი 3 მიმართულებას გამოვყოფ, ეს არის საოპერაციო მიმართულება, მონიტორინგის მიმართულება და საინვესტიციო საქმიანობა. რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს ანგარიში განთავსებულია საჯაროდ საპენსიო ფონდის გვერდზე და ხელმისაწვდომია ყველასთვის. 2025 წელი, რომ შევაჯამოთ, ეს იყო ცვლილებების და ზრდის წელი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2025 წელს საქართველოს საპენსიო ფონდის მნიშვნელოვანი ინსტიტუციური გარდაქმნის და მდგრადი ზრდის წელი იყო. კანონში შევიდა 2024 წელს ცვლილებები და შესაბამისად 2025 წლის 1 მაისიდან შეიცვალა საპენსიო ფონდის მმართველობითი სტრუქტურა და საქმიანობის მარეგულირებელი ნორმები. შეიცვალა საპენსიო სააგენტო სახელწოდება და ორგანიზაცია ჩამოყალიბდა საქართველოს საპენსიო ფონდად. ასევე საქართველოს საპენსიო ფონდის უმაღლეს ხელმძღვანელ ორგანოდ განისაზღვრა საქართველოს საპენსიო ფონდის მმართველობითი საბჭო, ხოლო საპენსიო ფონდის აღმასრულებელ ორგანოდ განისაზღვრნენ აღმასრულებელი დირექტორები. ესენი არიან გენერალური დირექტორი, მთავარი საინვესტიციო ოფიცერი, რომელიც ქალბატონი ანა დღეს გვესწრება ჩვენ, მთავარი რისკის ოფიცერი და შიდა აუდიტის უფროსი. მმართველობითმა საბჭომ კანონით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში საქმიანობა დაიწყო 2025 წლის 1 მარტიდან. დაკომპლექტა კანონით განსაზღვრული კომიტეტები, მათ შორის საინვესტიციო კომიტეტი, რომელიც უზრუნველყოფს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებას, საინვესტიციო პროცესების ზედამხედველობას, საინვესტიციო ფუნქციის კოორდინაციას და მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული სხვა ფუნქციების შესრულებას. ასევე რისკის კომიტეტი, რომელიც შეიმუშავებს რისკის მართვის ჩარჩოს და მისი განხორციელების პროცედურებს და ასევე აუდიტის კომიტეტი, რომელიც განიხილავს და ზედამხედველობს საპენსიო ფონდის ფინანსურ ანგარიშგებასთან, რისკების მართვასთან, შიდა კონტროლის სისტემებთან, შიდა აუდიტის საქმიანობასა და აუდიტორულ მომსახურებასთან დაკავშირებულ საკითხებს. ასევე კანონით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში შეიქმნა ერთი კომიტეტი, ანაზღაურებისა და ნომინირების კომიტეტი. 2025 წლის ბოლოსთვის საპენსიო ფონდის აქტივების წმინდა ღირებულებამ 8 მილიარდ 200 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 2.2 მილიარდი ლარით მეტია. აქტივების დაგანპირობებული იყო როგორც მონაწილეთა გაზრდილი საპენსიო შენატანებით, ასევე მაღალი საინვესტიციო შედეგებით. საანგარიშო პერიოდში ინვესტიციები და მიღებულმა მოგებამ ისტორიულ მაქსიმუმს 796 მილიონ ლარს გადააჭარბა, ხოლო ფონდის დაარსებიდან დღემდე დაგენერებულ ამ საინვესტიციო ამონაგებმა 2.2 მილიარდი ლარს გადააჭარბა. საპენსიო სქემის მასშტაბი კვლავ მნიშვნელოვნად გაიზარდა. 2025 წლის განმავლობაში სისტემაში გაწევრიანდა 125,000-ზე მეტი ახალი მონაწილე, ხოლო წლის ბოლოსთვის რეგისტრირებულმა მონაწილემ შეადგინა 1,700,000-ზე მეტი ადამიანი, ხოლო 2025 წლის ბოლოსთვის სქემაში, ვინც აქტიური მონაწილეა, 1,500,000 პირს წარმოადგენს. ამავე პერიოდში საპენსიო შენატანების ჯამურმა მოცულობა 1,4 მილიარდ ლარზე მეტი შეადგინა,
ხოლო პენსიების სახით 2025 წელს 11367 პირზე გაიცა პენსიები და საპენსიო აქტივები, რამაც 62.8 მილიონი ლარი შეადგინა. საინვესტიციო საქმიანობის კუთხით 2025 წელი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული აღმოჩნდა. ფონდის ნომინალურმა წლიურმა ამონაგებმა 11.8%, ხოლო რეალურმა ამონაგებმა 7.6% შეადგინა. რეალური ამონაგები არის ინფლაციით შესწორებული, ესე რომ ვთქვათ. 2025 წელს საპენსიო ფონდის მიერ ადგილობრივ კორპორაციულ ობლიგაციებში განხორციელებულმა ინვესტიციებმა 100 მილიონ ლარს გადააჭარბა, რაც წლის განმავლობაში განხორციელებული ადგილობრივი ემისიების დაახლოებით მეხუთედს შეადგენდა. გაგრძელდა აქტიური მონაწილეობა საქართველოს სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების პირველად აუქციონში და გაღრმავდა თანამშრომლობა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. მაღალი შედეგები დაფიქსირდა საერთაშორისო აქციების პორტფელში, რომელიც 20%-ზე მეტი ამონაგები გამოიმუშავა. 2025 წლის 1 მაისიდან ამოქმედა დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებები, რომლის შედეგად საპენსიო შენატანების დეკლარირების, ადმინისტრირების და გადახდის პროცესი მნიშვნელოვნად გამარტივდა. განხორციელდა საპენსიო დეკლარაციების ინტეგრირება საშემოსავლო დეკლარაციასთან. მანამდე თუ დამსაქმებას ორი სხვადასხვა დეკლარაცია უნდა წარადგინა ორ სხვადასხვა პორტალზე, ეს პროცესი გაერთიანდა და დამსაქმებას მხოლოდ საშემოსავლო დეკლარაციის წარდგენა უწევს. ასევე მნიშვნელოვანი იყო მონიტორინგისა და აღსრულების სისტემის განვითარების კუთხით. საკანონმდებლო ცვლილებების შედეგად დაინერგა საპენსიო შენატანების ვალდებულების ავტომატური მონიტორინგისა და სანქცირების მექანიზმები, რაც მნიშვნელოვნად გააძლიერა სისტემის ეფექტიანობა, მონაწილეთა ინტერესების დაცვა და დამსაქმებელთა დისციპლინა მოგვიტანა. ეხლა გავყვები ძირითად მიმართულებებს უფრო დეტალურად, მაგრამ მცირე სახით, რაც წარმოდგენილია ოფიციალურად. საოპერაციო საქმიანობას რაც შეეხება. საოპერაციო საქმიანობა, საპენსიო შენატანების ადმინისტრირება და მასთან დაკავშირებული პროცესების მართვა. სანგარიშო პერიოდში საპენსიო შენატანების ადმინისტრირების ელექტრონულ სისტემაში დარეგისტრირდა 25,968 დამსაქმებელი და თვითდასაქმებული. გაწერილია და 125,000 დასაქმებული. შედეგად, როგორც აღნიშნეს, სქემაში მივიღეთ 1,700,000-ზე მეტი მონაწილე. ხოლო ამ 2019-2025 წლებში კანონის საფუძველზე შესაძლებლობა ჰქონდა მონაწილეს გასულიყო 40 წლის ზევით, ვისაც ჰქონდა შესაძლებლობა, ასევე პენსიები დაინიშნა. შესაბამისად, საპენსიო სქემაში დღეს მონაცემებით 1,500,000-ზე მეტი აქტიური მონაწილეა რეგისტრირებული. ამავე პერიოდის ბოლოს სისტემაში რეგისტრირებულ დამსაქმებელთა რაოდენობა შეადგენს 146,000 დამსაქმებელს, რომელიც მოიცავს ასევე ინდმეწარმეებსაც. აღნიშნული ზრდა უმეტესად გამოწვეულია ამ ორი დეკლარირების სისტემის გაერთიანებით, საშემოსავლო დეკლარაციასთან ინტეგრირებით, რადგან დამსაქმებელს საშემოსავლო დეკლარაციის წარდგენის დროს აუცილებლად ვალდებულება არის, რომ ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას შემოსავლების სამსახურიდან და შესაბამისად ამან მოგვიტანა ის, რომ გაიზარდა დამსაქმებელთა და დასაქმებულთა რაოდენობა საქართველოს საპენსიო ფონდის სისტემაში. 25 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით საპენსიო შენატანების საერთო რაოდენობამ შეადგინა 6,2 მილიონ ლარზე მეტი. ხოლო მხოლოდ ერთი წლის მანძილზე 1,440 მილიონ ლარზე მეტი. სულ 2019 წლიდან 2025 წლის პერიოდში გაცემული თანხობრივად საპენსიო ფონდიდან იყო 211 მილიონი ლარი, რომელსაც მოიცავს ასევე პენსიების დანიშვნას და საპენსიო აქტივების გატანას. ხოლო მხოლოდ 2025 წლის მანძილზე გაცემული იქნა 70 მილიონ ლარზე მეტი. რაც შეეხება ჩვენ საპენსიო ფონდი წარმოდგენილია იუსტიციის სახლის 126 ფილიალში, მათი მომსახურების მეშვეობით ჩვენ ვიღებთ მთელს რეგიონს ვფარავთ ჩვენი სერვისების თაობაზე. რაც ბენეფიციარებს შესაძლებლობას აძლევს სასურველი მომსახურება მეტად ხელმისაწვდომი იყოს.
მონიტორინგის პროცესი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი საკითხად გამოვყავი დღეს, რომ ხაზი გამესვა. მონიტორინგის პროცესი მოიცავს დამსაქმებლის მიერ კანონით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულების კონტროლს, დარღვევების გამოვლენას და შესაბამის რეაგირებას. პროცესი, როგორც მოგეხსენებათ, 2024 წელს კანონის ცვლილებების შედეგად ივნისის პერიოდში გადმოეცა საქართველოს საპენსიო ფონდს. შესაბამისად 2025 წელს განხორციელდა 206 დამსაქმების მიერ 2025 წლის 1 მაისამდე წარმოშობილი ვალდებულებების მონიტორინგი. შესაბამისად მონიტორინგის ფარგლებში დამსაქმებლებმა დაფარეს 3.1 მილიონი ლარის ოდენობა, ხოლო გამოვლინდა 3.6 მილიონი ლარის განუხორციელებელი საპენსიო შენატანი და დაჯარიმდნენ კომპანიები. სანგარიშო პერიოდის განმავლობაში ასევე 2025 წელს 25 წლის 1 მაისამდე, რაც ძველი ვალდებულებები ჰქონდათ შესასრულებელი, დამსაქმებლების მიერ 60-დან 70 მილიონ ლარამდე განხორციელდა ვალდებულებების შესრულება, რადგან უკვე მონიტორინგის პროცესი აქტიურ ფაზაში გადავიდა და შესაბამისად უკვე დამსაქმებლებმა დაიწყეს კორექტირებები ძველი ვალდებულებების შესრულების. 2025 წლის მაისის შემდგომ წარმოშობილი ვალდებულების შეუსრულებისათვის, როდესაც ეს უკვე ახალი დეკლარაცია შევიდა ძალაში და როდესაც საპენსიო ფონდი უკვე ახორციელებს სისტემის მეშვეობით მეორე დღესვე ვალდებულების წარმოდგენის მეორე დღესვე მონიტორინგს, ეს გულისხმობს, როდესაც დამსაქმებელი ვალდებულია საშემოსავლო დეკლარაცია წარადგინოს ყოველი თვის 15 რიცხვში, წინა თვის შესახებ განაცემების ინფორმაცია. 16 რიცხვში თუ დამსაქმებელი არ წარმოადგენს ამ დეკლარაციას საშემოსავლო სამსახურში, ან წარადგინა, მაგრამ საბალანსე თანხა არ გააჩნდა ჩვენთან სისტემაში, ის ავტომატურად ჯარიმდება და შეტყობინება მისდით ჩვენ სისტემაში. ესეთ შემთხვევაში გამოვლინდა 16227 დამსაქმებას დაეკისრა ამ ერთი წლის მანძილზე ჯარიმა, ხოლო 2025 წლის ბოლოსთვის დაკისრებული ჯარიმების ჯამურმა ოდენობამ შეადგინა 27.8 მილიონი ლარი. ხოლო ვალდებულებები დარღვევის აღმოფხვრა უზრუნველყო დამსაქმებელთა 78%-მა იმავე წელსვე და დამსაქმებლების 92%. ანუ ეს არის უმაღლესი შედეგი, როდესაც დამსაქმებელი ასრულებენ ვალდებულებას შესაბამის პერიოდში. ეს დამსაქმებელთა 92%-იანი შესრულება წინა წლის მაჩვენებლებთან შედარებით 53%-ული პუნქტით მეტია. და საოპერაციო ნაწილში ბოლოს რომ მართლობითმა საბჭომ ფონდის გარე აუდიტორულ ფირმად შეარჩია PricewaterhouseCoopers საქართველოს, მათ მიერ 2026 წლის 22 მაისს განხორციელდა შესაბამისი ფონდის ფინანსური ანგარიშგების აუდიტი და აუდიტორის მიერ მომზადებული დასკვნების შესაბამისად ფონდისა და დაგროვებითი საპენსიო სქემის ფინანსური ანგარიშგებები არსებითად სამართლიანად ასახავს მათ ფინანსურ მდგომარეობას და მომზადებულია შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნის შესაბამისად. და ბოლოს საინვესტიციო საქმიანობაზე ოდნავ მეც ვისაუბრებ. საპენსიო აქტივების 80.3% ინვესტირებულია საქართველოში, რაც ფონდის მომგებიანობაზე შესაბამის გამოვლენას ახდენს. ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველოში 2025 წელს კვლავ დაფიქსირდა მაღალი ეკონომიკური ზრდა, რამაც წინასწარი მონაცემებით 7.5% შეადგინა, ამავდროულად გაიზარდა ინფლაციური წნეხი. შედეგად, რომელიც საერთაშორისო ბაზრებზე სასურსათო პროდუქციის ფასების მატებამ განაპირობა. შედეგად, ინფლაცია 3.9%-მდე გაიზარდა და გადააჭარბა საქართველოს ეროვნული ბანკის 3%-იან სამიზნე მაჩვენებლებს. ინფლაციის საპასუხოდ ეროვნულმა ბანკმა 2025 წელს მკაცრი მონეტარული პოლიტიკა შეინარჩუნა და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად 8%-ზე დატოვა. ინფლაციის მომატებულმა დონემ რეალური ამონაგების შემცირება გამოიწვია. ამასთან ერთად წლის განმავლობაში ლარი დოლართან მიმართებით 4.1%-ული პუნქტით გამყარდა, 4.2%-ით გამყარდა, რაც თავის მხრივ ქვეყანაში გაზრდილი უცხოური ვალუტის შემოდინებას, გლობალურ სუს დოლარსა და ადგილობრივ ბაზარზე მოთხოვნის შენელებას უკავშირდება.
საანგარიშო პერიოდის განმავლობაში მაღალი მომგებიანობით გამოირჩეოდა ფონდის ძირითადი აქტივის ყველა კლასი. აღსანიშნავია საერთაშორისო აქციების პორტფელი, რომელსაც ყველა მასზე მაღალი მოგება აჩვენა და წლიურად 20.7%-ით გაიზარდა. ადგილობრივი აქტივებს შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია სადეპოზიტო სერტიფიკატების პორტფელი, რომელიც ფონდის აქტივებს შორის ყველაზე დიდი წილი უჭირავს და რომელიც სტაბილურად მაღალი მომგებიანობით ხასიათდება. რაც შეეხება აქტივების განაწილებას, ინსტრუმენტების მიხედვით საანგარიშო პერიოდის ბოლოსთვის 57.1% განთავსებული იყო 11 კომერციული ბანკში სადეპოზიტო სერტიფიკატებში, რომელსაც ერიცხება ფიქსირებული სარგებელი. 2.1% განთავსებული იყო ნომინალური მფლობელობის მიმდინარე ანგარიშებზე, რომელსაც ერიცხება და ასევე ცვლადი სარგებელი. უცხოურ აქციებში ინვესტირებული იყო პორტფელის 9.2%, ხოლო საქართველოს სახაზინო ფასიანი ქაღალდების წილი პორტფელის 16.3%-ს შეადგენდა. აქტივების 0.5% განთავსებული იყო ევროობლიგაციებში, 2.8% საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ობლიგაციებში, ხოლო ადგილობრივ კორპორაციულ ობლიგაციებში განთავსებული 2%. 2025 წლის ბოლოსთვის აქტივების 87.2% განთავსებულია მინიმუმ ქვეყნის საკრედიტო რეიტინგის ერთი საფეხურით ნაკლები რეიტინგის მქონე კომერციულ ბანკებსა და ფასიან ქაღალდებში. საპენსიო ფონდმა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ობლიგაციების ინვესტირება პირველად 2024 წელს დაიწყო, როდესაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ლარში განთავსებული ევროობლიგაციები შეიძინა, რომლებიც საბოლოოდ ადგილობრივი ეკონომიკების დაფინანსებას მოხმარდა. 2025 წელს ფონდმა ინვესტიცია კიდევ ორ ინსტრუმენტში განახორციელა აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკში და აზიის განვითარების ბანკის ობლიგაციებში. განსაკუთრებით წარმატებული აღმოჩნდა 2025 წელი ადგილობრივი კაპიტალის ბაზრისთვის ლარში განთავსებული ობლიგაციების მოცულობამ 1 მილიარდ ლარს გადააჭარბა, რაც ისტორიული მაქსიმუმია. საკმაოდ აქტიური იყო ფონდის მონაწილეობა ამ ბაზარზე 2025 წლის განმავლობაში განხორციელდა ინვესტიციების მოცულობა 100 მილიონ ლარზე მეტი, რაც ადგილობრივ ბაზარზე ემისიების დაახლოებით 20%-ს შეადგენს. მსგავსი ტიპის ინვესტიციები ემიტენტების ფინანსური მდგომარეობის, საკრედიტო ხარისხისა და რისკ პროფილის დეტალურ ანალიზს ეფუძნება და ხელს უწყობს საპენსიო აქტივების დივერსიფიკაციას. თავის მხრივ კაპიტალის ბაზრის განვითარება ქართული კომპანიებისათვის კაპიტალზე წვდომას ამარტივებს და ეკონომიკურ დასს უწყობს ხელს. 2025 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით ადგილობრივი კორპორაციული ობლიგაციების პორტფელის ჯამურმა ღირებულებამ 165 მილიონი ლარი შეადგინა, რაც აქტივების 2%-ია, მხოლოდ მიუხედავად აღნიშნული ზისა, კორპორაციული ობლიგაციების წილი ჯამურ აქტივებში კვლავ შედარებით დაბალ ნიშნულზეა. ფონდმა ასევე აქტიური მონაწილეობა მიიღო სახელმწიფო სახაზინო ფასიანი ქაღალდების აუქციონებში წლის განმავლობაში ჯამურად 320 მილიონი ლარის მოცულობის სახაზინო ფასიანი ქაღალდები შეიძინა 29 აუქციონის ფარგლებში, რის შედეგადაც საპენსიო ფონდის წილმა 11.4% შეადგინა. საპენსიო ფონდმა გააგრძელა აქტივების დივერსიფიკაცია საერთაშორისო ბაზრებზე წლის განმავლობაში საერთაშორისო აქციებით ვაჭრობის ჯამურმა მოცულობამ 150 მილიონი აშშ დოლარი შეადგინა. აღნიშნული აქტივობის შედეგად უცხოური აქციების წილი ჯამურ პორტფელში წლის ბოლოსთვის იყო 9.2%, როგორც აღვნიშნე. ასევე საერთაშორისო აქციების პორტფელი მოიცავს წამყვანი კომპანიების აქციებს და დივერსიფიცირებულია მსოფლიოს ძირითად ეკონომიკებში. საერთაშორისო აქციების განსაკუთრებით წარმატებული აღმოჩნდა და მაღალი ორნიშნა მომგებიანობა აჩვენა, მათ შორის აღსანიშნავია ლათინური ამერიკის აქციების წილი, რომელიც მოგებებამაც 52.7% შეადგინა, ასევე ევროპული და განვითარებული აზიის აქციების ფონდებით, რომელმაც მომგებიანობამ დაახლოებით 30% შეადგინა. 2025 წლის ფონდს საინვესტიციო პორტფელების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წელი აღმოჩნდა. წლის განმავლობაში სამივე პორტფელმა ორნიშნა ნომინალური ამონაგები
ამონაგებს მიაღწია ყველაზე მაგალი მომგებიანობით დინამიკური პორტფელი მააჩვენა 15.2%, რასაც მოყვა დაბალანსებული პორტფელის ზრდა 13.3%-ით და კონსერვატიული პორტფელი 11.8%-ით. ეს შესაბამისად რო თარგმნოთ რეალურ ამონაგების კუთხით, შემდეგნაირია: კონსერვატიული პორტფელის რეალურმა ამონაგებამ 7.5% შეადგინა, დაბალანსებული 9% იყო, ხოლო დინამიკურის 10.8%. მადლობა, ეს მოკლედ თვითონ ანგარიშის თაობას. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ ნამდვილად, განსაკუთრებით სახელი მოგვეწონა საწყისად, რომ ეს იყო ზრდის წელიწადიო, როგორც თქვენ ბრძანდეთ და ცვლილებების წელიწადი, ამას ნამდვილად ხელი შეუწყო, როგორც თქვენ ბრძანეთ 2024 წელს საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულმა საკანონმდებლო ცვლილებებმა, ასევე გვახსოვს ყველას ის მნიშვნელოვანი კონკურსი, რომელიც ჩატარდა საპენსიო ფონდში, შეირჩა ახალი გუნდი და თითოეულ თქვენ ახალი გუნდის წარმომადგენლებს აქ მოგესალმებით, მადლობა რომ მობრძანდით დღეს ამ საკითხის განსახილველად ერთად. მივესალმებით, რა თქმა უნდა, იმ წარმატებულ ამონაგებებს, რაც მოხდა ამ წლის განმავლობაში და პირველ რიგში ის, რომ რაოდენობა გაიზარდა 125,000-ით, ეს უმნიშვნელოვანესი, ანუ ნდობა საპენსიო ფონდის მიმართ იზრდება ჩვენს მოსახლეობაში და რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენგანი ხარს გიჭერთ ყველა თქვენს ამ ქმედებაში. აქვს შეკითხვები დეპუტატებს, ხალბატონი რიმა ბერაძე, ბატონი ლადო კახაძე, ხალბატონი ხეთო. მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ბატონ გიორგი. მე გავაგრძელებ ბატონ ზაზას ნარატივს, რა თქმა უნდა, თქვენს მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაშიც და ანგარიშიც ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი თემაა, ზოგადად საპენსიო ფონდის არსებობა და გამოწვევა ზოგადად ჩვენი ქვეყნისათვის. ეს არის ერთ-ერთი დიდი და მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი და ძალიან კარგია ის ციფრები და ის ინფორმაცია, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და ის ზრდა, რომელიც ფაქტიურად 125,000 ადამიანით გაიზარდა. ფონდის მომსახურე ადამიანების რიცხვი. მე გადავალ კონკრეტულად შეკითხვასთან დაკავშირებით. თქვენ აქ ისაუბრეთ ძალიან დიდ ციფრებზე, აქტივობებზე, წარმატებებზე, მაგრამ მაინტერესებს ერთი კონკრეტული საკითხი. ხშირია ჩემთან როგორც დეპუტატთან ძალიან ბევრი მოქალაქე მოდის და მეკითხება, როცა ფონდში არის დარეგისტრირებული რიგითი მოქალაქე ან პენსიონერი და მას რა თქმა უნდა დადგმული აქვს არსებული ხელშეკრულებით დოკუმენტაციის მიხედვით, რომ მან აუცილებლად ფონდში თანხა უნდა შეიტანოს გარკვეული პერიოდის დღეს, მინიშნებულ რიცხვამდე. ხშირია შემთხვევები, როცა მოქალაქეს ან ავიწყდება, ან ვერ ახერხებს, ან საიტი ვერ ატარებს, ხშირად მათ მიერ გამოთქმულ შეფასებას გეუბნებით. ამ შემთხვევაში თუნდაც 5 წუთით ან 5 წამით რომ მოხდეს თანხის გადმორიცხვა, ხდება ძალიან დიდი დარიცხვების, ანუ ისა რა ქვია, დარიცხვა მოქალაქეზე. მაინტერესებს ჯარიმის სახით, მაინტერესებს თქვენ ახსენეთ მონიტორინგის ძალიან დიდ და აქტიურ ეფექტურ მუშაობაზე. ამ შემთხვევაში მონიტორინგი როგორ აკონტროლებს ამ თემას? ის მათი გამონათქვამია, რომ ხშირად საიტიც ვერ აკონტროლებს ამას და ხშირად საიტის მიერ ხდება დაგვიანებით თანხის აღრიცხვა, არის თუ არა ასეთი ფაქტები და აი ასეთ კონკრეტულ შემთხვევაში ხომ არ გაქვთ ისეთი სერვისი, რომ მოქალაქეს მიაწოდოთ ინფორმაცია, რომ აუცილებლად მას თანხა უნდა გადაეხადოს ხვალ ამ რიცხვამდე შეხსენების მექანიზმი, იმიტომ რომ ჩვენ ხომ არ გვაქვს საქმე ხელოვნურ ჯარიმის გადახდასთან დაკავშირებით, რადგან მათი წუხილი ამ კუთხით დიდია და ძალიან დიდ თანხებთან გვაქვს საქმე. და ხომ არ შეგიძლიათ მითხრათ ამ კუთხით რამდენი თანხა იქნა ჯარიმის სახით მოქალაქეზე დარიცხული. დიდი მადლობა. მადლობა, ბატონ ვლადიმერ. გიორგი, დიდი მადლობა და მთელს გუნდს დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს პროცესი, რომელიც ჩვენ შარშან მხარდაჭერილი იქნა მთავრობის ინიციატივა და კომიტეტმა და პარლამენტმა მხარი დაუჭირა, ზუსტად იმ დადებით პროგნოზებზე იყო დამოკიდებული და აქეთ ვაგრძელებთ ცვლას, ჯერჯერობით ასია. ეხლა მე რამოდენიმე შეკითხვა მინდა, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი და შინაარსიანია მოხსენება. პირველი, ციფრი მინდა გადავამოწმო. თქვენ ბრძანეთ, რომ 156,000 დამსაქმებელი საქართველოში არის 156,000 დამსაქმებელი, იქვე აღნიშნა, რომ თვით დასაქმების ჩათვლით. აქ მინდა პროპორცია, რამდენი არის თვით დასაქმებით და რომელი არის
ეხლა როდესაც თვითონ საქმება ეს სხვა თემაა, არის მეორე, როდესაც კერძო ბიზნესია საქმეებს, სახელმწიფო სექტორის საქმეება, აქ თუ გვაქვს გაკეთებული დიფერენცირება. დამსაქმებელი შეპესეს სახით ესე რომ გამოვყოთ არის სადღაც 60,000 კომპანიის მაგას გულისხმობ. 60-დან 75,000 ამამდე. ეგ მინდა მეორე ძალიან კარგი კომიტეტია შექმნილი რისკების კომიტეტი. ეს ახალი სწორად არის რისკების კომიტეტი. ეხლა მინდა გკითხოთ თანამედროვე სოფლიოში ამ მდგომარეობაში როდესაც დაძაბულობას პიკს მიაღწია აი ამ გადანაწილების პროცესმა სტაბილიზების ნაწილი ძალიან დიდი საფრთხეებია და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ უკვე 19%-ზე 19 და რამდენიმე 2/10 თუ 19 და ციფრი 2/10% საერთაშორისო პოტენციალში ინვესტირებული თანხა ეს რისკები როგორ აგვაქვს დათვლილი რა შეიძლება რა საფრთხეები შეიძლება იყოს ჩვენი ამ დიდი რესურსის ინვესტირება სოფლიო მომავალ კრიზისებში ჯერ კიდევ დაუბალანსებელში და მესამე საინვესტიციო თვითონ საინვესტიციო პოლიტიკა აქ კარგი ციფრები არის 83 არის რომელიც არის საქართველოს შიგნით ბანკებში და ეს 11 ბანკზეა გადანაწილებული 19 გარეთ. ეხლა აქ მინდა ერთი შეკითხვა. პრემიერმა ძალიან კარგი ინიციატივა თქვა წინა შეხვედრაზე და მინდა აი ჩვენ მიერ აქ ნაფიქრები რომელიც გავაზიარეთ ერთმანეთში თქვით რომ კარგია ბანკები კონსერვატული რეჟიმში როცა ვაბანდებთ ამ ფულს მე არის დაბალანსებული და დინამიური პროცესი. დინამიური დაფინანსების ნაწილში. მე მაშინაც გავაკეთე ეს ინიციატივა თქვი და კომიტეტის დამეთანხმეთ თქვენს და პრემიერმა ამას კიდე თავიდან დაუმატა თავისი წინადადება. საქართველოში გვაქვს უამრავი პროექტები, რომელიც ჩვენი პასუხისმგებლობის ქვეშ უნდა დავასრულოთ. და ეს არის ენერგეტიკული ვეებერთელა გამოწვევა და ვამბობ თვითკმარი უნდა ვიყოთ 5 წელიწადში უნდა შევასრულოთ ეს პროექტები. ბევრი გვაქვს ასეთი ხა მე შორს არ წავალ დიფერენცირებულად. აი ამ რესურსების რომელიც გვაქვს უშუალოდ წარმოებაში დაფინანსების ინვესტირებისა და აი ეს პასუხისმგებლობა რომ ჩვენი ფულია ჩვენ უნდა ვიყოთ პასუხისმგებელი, ჩვენ უნდა შევასრულოთ საქმე ხარისხიანად, დედოლარიზაცია და უამრავი რამ და აქ როგორ აგვაქვს მიზნები ამ თანხის აკუმულირების კუთხით. დიდი მადლობა. მადლობა, ქალბატონ ქეთევა. მოგესალმებით. პირველ რიგში გეტყვით რომ საპენსიო ფონდი არის ერთ-ერთი დიდი მოვლენა, რაც ამ ქვეყანას დაემართა, ასე ვთქვათ, პოზიტიურ კონტექსტში. მადლობა ანგარიშისთვის, ვრცელი იყო, ინფორმატიული იყო, მაგრამ აქვს რამდენიმე შეკითხვა. თქვენი ანგარიში დაიწყეთ სტრუქტურული რეორგანიზაციით. მე მაინტერესებს, რამდენად მიზნობრივი იყო და სავალდებულო იყო ეს სტრუქტურული რეორგანიზაცია, ну შეიქმნა მმართველობითი საბჭო, კომიტეტები და ასე შემდეგ. და რა ადმინისტრაციული ხარჯები დადო შედეგად, გაიზარდა რასაკვირველია ცალსახად. ასევე თქვენ ბრძანეთ, რომ საპენსიო აქტივების 80%-ზე მეტი საქართველოშია ინვესტირებული და ეს არის ძალიან კარგი მომენტი, მაგრამ რამდენად გამჭვირვალე ეს ინვესტირების თემა და საკითხი, რამდენად აქვს ინფორმაცია სქემაში ჩართულ მოქალაქეს, სად ხდება ინვესტიცია მისი ფინანსური რესურსის, ვთქვათ, რა მოგება ნახა ამ ინვესტიციამ, იყო თუ არა რისკები, დაცული იყო თუ არა ეს რისკები და ვთქვათ, ხო ზოგიერთ შემთხვევაში ვთქვათ, წარმატებით დასრულდა ეს ინვესტიცია პირიქით და ასევე მეც მაინტერესებს სანქციების და ჯარიმების საკითხი. თქვენ საკმაოდ სოლიდური თანხა ახსენეთ 27.8 მილიონი ლარი არის ამ ჯარიმებიდან შესული. ეს არ ვიცი რამდენად პოზიტიურია ეს მომენტი, მაგრამ მეც მოქალაქეების პოზიციიდან გამომდინარე მაინტერესებს ცოტა მკაცრი ხომ არ არის ეს და მათ მიაჩნიათ რომ ეს არის დრაკონული განსაკუთრებით იმ მცირე კომპანიებს და მცირე ბიზნესს, რომელსაც ძალიან დიდი ტვირთი აქვს, თქვათ, იქ არ არის წინასწარ გაფრთხილების მომენტი, მიდის საჯარიმო, ასე ვთქვათ, პროცესი. პირველადი ჯარიმა, კიდევ არაუშავს ეთანხა მეორე ჯარიმა, შესაძლოა იყოს აბსოლუტურად ტექნიკური ხასიათის ხარვეზი. საფინანსო რგოლმა სტრუქტურის შესაძლოა დაუშვას ისეთი მინიმალური, ვთქვათ, რაღაც ხარვეზი, არ არის შესაძლებელი, უბრალოდ დადგინდეს ხარვეზი და მოქალაქე და ეს კომპანია არ იყოს ესეთი დიდი ტვირთით თქვენი მხრიდან, ვთქვათ, დაკისრებული არ ქონდეს ესეთი ტვირთი. მადლობა. დიახ, გისმენთ, ქალბატონებმა. მოგესალმებით. რა თქმა უნდა,
პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ვრცელი ინფორმაციისთვის და ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც დღესდღეობით მუშაობს და ეს არ მოსულა ციდან არ ჩამოვარდნილა, დიდი შრომის, ბევრი ადამიანის დიდი შრომის და გადაწყვეტილების შედეგია და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ქართული ოცნების ხელისუფლებას, ვინც თავის პირობებში ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში მოახერხა ასეთი სერიოზული პროექტის გაკეთება. ეხლა რაც შეეხება ჩემ კითხვებს, ნახეთ რა შეასაქმე მე მესმის რომ თქვენი დღევანდელი აქ მოსვლა და ანგარიშის ჩაბარება გარკვეულ მიზნობრივ ჯგუფთან იყო გათვლილი, რომელსაც წინასწარ ჰქონდა თქვენი ანგარიში და უნდა გაერკვია და ესვა შესაბამისი კითხვები და უფრო მეტი ინფორმაცია გაეგო თქვენგან, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით თვითონ ანგარიშის შინაარსიდან გამომდინარე თქვენ თქვით რომ ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს. განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვინც ამ პროექტში ჩართულები არიან და კიდევ უფრო დიდი ინტერესი არსებობს იმათი, ვინც ჯერ არ ჩართულა და ჩართვის სურვილი აქვს. თქვენი დღევანდელი ანგარიშის მოსმენის დროს სულ ისმის ფრაზები და ტერმინები, რომელიც მხოლოდ ძალიან ადამიანების მცირე ჯგუფისთვის არის გასაგები, აქტივები, ინვესტიცია, პორტფელები, ფასიანი ქაღალდები, საინვესტიციო აქტივების კლასები და ასე შემდეგ, რაც ადამიანებისთვის პრაქტიკულად 10-დან 8 ადამიანისთვის თუ სპეციფიური განათლება არ აქვს, შეუძლებელია რომ სტრიმი, რომელიც გადის და სადაც თქვენ გისმენენ, ამის შესახებ ინფორმაცია აღიქვან და გაარკვიონ ეს კარგია თუ ცუდია. აი ამ მიმართულებით რას იქნებ გაქვთ კიდეც, რა გაქვთ დაგეგმილი მთელი წლის განმავლობაში, რომ იმ ბენეფიციარებს, რომლებიც თქვენი ბენეფიციარები არიან, ან იმათ, რომლებიც მომავალში უნდათ, რომ თქვენი ბენეფიციარები გახდნენ, ადაპტირებულ ადამიანურ ენაზე, რას აკეთებთ იმისთვის, რომ მეტი ინფორმაცია მიაწოდოთ, რომ თქვენს მიერ ჩადებული ფული აი ამაში და ამაში იხარჯება, ან პირიქით თქვენ რომ ჩვენი ბენეფიციარი გახდებით, ასე და ასე იქნება. ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, რომლებსაც ამ მიმართულებით სპეციფიური განათლება არ აქვთ, მაგრამ ზუსტად იციან, რომ ეს პროექტი არის მათთვის სასარგებლო და როგორ უნდა დაარწმუნოთ ამაში, ან თავიანთი ფულის ხარჯვაში, რაში იხარჯება მათი ფული, ან იმაში, რომ გახდეს ახალი ბენეფიციარი ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩემმა კოლეგამ ქალბატონ მარიმამ ძალიან საჭირბოროტო საკითხი დასვა ამ საკითხთან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჯარიმების თემა, იმიტომ რომ არის რამოდენიმე პრაქტიკა სხვადასხვა სტრუქტურაში, სხვადასხვა მიმართულებით, სადაც რა თქმა უნდა ჯარიმების ამოღება და მკაცრი რეგულაციები უფრო მეტი მძიმე ტირთი ხდება ხოლმე და ქალბატონი რიმას კითხვის პასუხს ჩემისთვის განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს. მადლობა დიდი. მადლობა. შეკითხვები ხო არ დარჩა? მაშინაც შევაჯამებ ერთ შეკითხვას მოგცემთ, დავამატებდი იმ ყველას და ყველას ერთიანად გაეცით. ბატონო გიორგი პასუხი, თქვენ ბრძანეთ, რომ სუფთა მოგებამ შეადგინა 800 მილიონი ლარი 2025 წლის განმავლობაში. ეს არის რა თქმა უნდა ჯარიმა და ხო არ იყო დაუშვათ მოგება მეტი და რაღაც მიმართულებით, იმიტომ რომ დივერსიფიცირებულია ეს პორტფელები, ხო ხომ არ იყო სადმე წაგება რაიმე მიმართულებით, ხომ არ იყო ზარალი, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს ინვესტირებულია 80% საქართველოში, 20% საზღვრებს გარეთ, მთლიანი მოგება გავიგეთ, მაგრამ ხომ არ იყო რაიმე მიმართულებებით, ამ შემთხვევაში რას აკეთებთ თქვენ, როდესაც რაიმე მიმართულება გვაძლევს უარყოფით ბალანსს. მადლობა გისმენთ. მადლობა დიდი, ძალიან კარგი შეკითხვებია. ორ ნაწილად გავყოფთ ადმინისტრების ნაწილში ჯარიმებზე მოგახსენებთ დეტალურად. ეს ფონდი ჩვენთან ერთად დაიბადა აქ და ამიტომ შეკითხვები გვაქვს შეჩვეული ვართ თქვენთან მუშაობთ. რა თქმა უნდა, მე ჩემს კოლეგას ანასაც ვთხოვ, საინვესტიციო მიმართულებით უფრო დეტალურად წარმოგიდგენთ. მთავარი საინვესტიციო ოფიცერია და თვითონ ახორციელებს რა თქმა უნდა ინვესტირებებს. პირველი შეკითხვა ქალბატონ რიმას იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მართალია რომ 2025 წლის მაისიდან ჩვენ დავნერგეთ ახალი დეკლარირების სისტემა. რას გულისხმობს მარტივად რო ახსნა რომ ეს არის როდესაც 15-ში საშემოსავლო დეკლარაციას წარადგენს დამსაქმებელი, ეს ინფორმაცია მყისიერად მოდის ჩვენთან. დამსაქმებლის ვალდებულება ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ერთი, რომ
საპენსიო ფონდში თავის საბალანსეზე განათავსოს თანხა, შესაბამისი თანხა. თვითონ დეკლარაციაში თანამშრომლები ვინც ყავს, მან ავტომატურად ჩდება ეს თანხები, ჩვენ სისტემა ვცვლით ინფორმაციებს და საშემოსავლო დეკლარაციაში ავტომატურად ჩდება ეს ინფორმაცია თითოეულ მონაწილეზე. შემდეგ დეკლარაცია ჯამურად ინფორმაციას აწვდის, თუ რამდენი უნდა გადაუხადოს, როგორც 2% დასაქმებულის წილი და ასევე ჯამური 4%-ის ოდენობით. ეს ინფორმაცია აქვს საშემოსავლოში. შემდეგ წარადგენს საშემოსავლო დეკლარაციას და ჩვენ სისტემის მეშვეობით ვიღებთ ამ ინფორმაციას. Შემდეგ ერთვება უკვე ავტომატური მონიტორინგის სისტემა. კანონი არის ნორმატიული აქტები, მარეგულირებელი ნორმები, რომელიც გვავალდებულებს, რომ ჩვენ ეს 15-ში წარდგენილი ინფორმაცია შევადაროთ საბალანსესთან, ინფორმაციასთან, ჩვენ ინფორმაციასთან და დეკლარაცია უნდა დაიხუროს. ერთადერთი შემთხვევაა, როდესაც ვერ იხურება, თუ არ არის თანხა შესაბამისი წარმოდგენილი. 10 კომერციულ ბანკში გვაქვს გახსნილი ანგარიშები და ნებისმიერში, როგორც კი ჩარიცხავს, ყისიერად ისახება ჩვენთან სისტემაში. აქ ხდება უკვე მეორე დღეს, შემდგომ სამუშაო დღეს ხდება მონიტორინგი. სისტემა ამონიტორინგებს წარმოდგენილ დეკლარაციებს, თანხებს უყურებს, ადარებს საბალანსე თანხას და თუ არ არის ზუსტად იმ თარიღში, სავადო თარიღში წარმოდგენილი, ის კომპანია დამსაქმებელი ჯარიმდება. პირველადი ჯარიმა არის, რა თქმა უნდა, 500 ლარის ოდენობით და 1 წლის მანძილზე განმეორებადი არის ყოველი შემდეგი 1000 ლარის ოდენობით. აქ აღნიშნული იყო კითხვაში, რომ ტექნიკური ხარვეზი და ასე შემდეგ. ჩვენ ნორმატიული აქტით გაწერილი გვაქვს, თუ შემოსავლების სამსახურის ტექნიკური ხარვეზი იყო, საბანკო სისტემის ხარვეზი იყო და ვერ ჩარიცხა მოგმართა, ან სწორად იმ დროსა ვერ ასახა ბანკმა, ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა ამ ინფორმაციას ვიღებთ, ვაანალიზებთ და ბრძანების საშუალებით ვუუქმებთ დამსაქმებელს ამ ჯარიმას. ეს არის ეს პროცესი. ეხლა რა თქმა უნდა დიდი თანხა ჯარიმის სახით გამოწერილი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ დეკლარაციებმა მოგვიტანა დამსაქმებლების სისტემატიზაცია და დისციპლინა. ჩვენ რომ აღვნიშნეთ, რომ 125,000 დამსაქმებული, 25,000 დამსაქმებელი დაემატა სისტემას, ეს იყო ამის უდიდესი შედეგი და იმ ურჩი კომპანიების თვის მიმართული, რომლებიც ვერ ახორციელებდნენ ძველ პერიოდზე დავალიანებას. ძალიან ბევრი დავალიანება ძველ პერიოდზე იყო და ეხლა სწორდება და ეს მიმართული იყო ეს პოლიტიკა, დეკლარირების და ეს მკაცრი პოლიტიკა იმისთვის, რომ არ მომხდარიყო მონაწილის ინტერესების დაზიანება. შესაბამისად, ვალდებულება აქვს დამსაქმებელს, რომ გადაუხადოს. ძალიან ბევრი დასაქმებული მოგმართავს, რომ თავის ანგარიშზე უნდა ყოფილიყო განხორციელებული შენატანები, არ არის განხორციელებული. შესაბამისად, მთავრობამ საქართველოს პარლამენტმა თქვენ მიიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ დეკლარაცია გაერთიანებულიყო და შედეგად მივიღეთ დისციპლინა. კი მესმის დამსაქმებელთა მიმართ მიერ წუხილი დამსაქმებლების, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ, რომ პირველი შემოსავლების სამსახურში ინფორმაცია აქვთ, ჩვენ სისტემაში ინფორმაციას ყისიერად უთავსებთ ჯარიმის თაობაზე, საურავის თაობაზე, ასევე შემოსავლების სამსახურის მეშვეობით. წლის განმავლობაში რამდენჯერმე გავაგზავნეთ შეტყობინება, სავალდებულო წასაკითხი ხასიათის შეტყობინება, რომ მათ ვერაფერი ვერ გაიკეთებინათ შემოსავლების სამსახურში, სანამ ამ კატეგორიას ამ წერილს არ წაიკითხავდნენ. თუ შევადარებთ ტენდენციას, თუ აი მაგალითად შაშანდელი მაისიდან დაწყებული ჯარიმების ოდენობის განახებრვებული, ანუ ამან მოგვიტანა შედეგი, რომ უკვე აღარ ჯარიმდება ის რაოდენობა ყოველთვიურად, რაც ჯარიმდებოდა საწყის ეტაპზე, ანუ მეტი და მეტი დამსაქმებელი ხდება ინფორმირებული. აი ეს არის ამ ნაწილთან დაკავშირებით, ტექნიკურ ნაწილთან დაკავშირებით, კიდევ ხაზი მინდა გავუსვა, რომ ჩვენ თუ ხარვეზი ტექნიკური არის რამე ისეთი, რომელიც იდენტიფიცირებას ახდენს რომელიმე სისტემის, ან შემოსავლების სამსახურის და ან საბანკო სისტემის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უხსნით, მაგრამ კანონი ითვალისწინებს და გვავალდებულებს როგორც აღმასრულებელს, რომ თუ არ აქვს განთავსებული თანხა, ამის თაობაზე უნდა გამოუწოდოთ ჯარიმა. რაც შეეხება დამსაქმებელთა რაოდენობას, 156,000 არის უკვე აქტიური ჩვენ სისტემაში. ფაქტიურად თვის განმავლობაში 75,000-მდე ახდენს უნიკალურად დეკლარირებას ამ 156,000-დან. პროპორციით მე ჩვენი ანალიზით 40% არის უფრო
იურიდიული პირები, ესე რომ ვთქვათ და 60% დაახლოებით არის ინვესტორები და ფიზიკური ფიქსირებული გადასახადით მქონე პირებიც არიან ჩვენ სისტემაში. ძირითადად მე მგონი ეს არის რაც შეეხება PR-ის ნაწილზე და ინფორმირებულობის ნაწილზე ჩვენ მიმდინარე წელს მმართველობით საბჭოსთან ერთად შევჯერდით გარკვეულ აქტივობებზე რომლებიც უკვე ეს საკითხი დამუშავების პერიოდშია არის გამოცხადებული ზოგიერთი ტენდერი გეგმავთ რომ გარკვეულწილად კლიპები, ანიმაციები გადავიღოთ ინფორმირებულობის ნაწილში, იქნება ეს ადმინისტრების ნაწილი, ჯარიმების ნაწილი და ასევე რა თქმა უნდა საინვესტიციო ნაწილი, რომ მარტივ გასაგებ ენაზე აუხსნათ ჩვენს მონაწილეებს თუ რა არის, როგორ მუშაობს სისტემა, პორტფელების თაობაზე და ასე შემდეგ. ამ ნაწილზე აქტიურად მუშაობ და ვიმედობნებ, რომ აქტიურ ფაზაში გადავართ შემოდგომიდან და მის მერე სულ მუდმივად გვექნება ეს დავატრიალებთ ეგრეთ წოდებულ სოციალურ ქსელებში, ასევე სატელევიზიო არხებში და ასე შემდეგ. სტრუქტურის რეორგანიზაციაზე იყო მნიშვნელოვანი კითხვა. თქვენ როგორც მოგეხსენებათ 2025 წლის მაისამდე ფონდი იყო სააგენტო. სააგენტოში იყო ორი საბჭო. ერთი საბჭო იყო საინვესტიციო საქმიანობისთვის განმახორციელებელი საბჭო, რომელიც კურირებდა საინვესტიციო საქმიანობას და მეორე საბჭო იყო მმართველობითი საბჭო, რომელიც იყო დაკომპლექტებული მინისტრებისგან, სამეთვალყურეო საბჭო ბოდიშით, მინისტრებისგან, შესაბამისად საერთაშორისო პრაქტიკაშიც და პრაქტიკულათაც ჩვენი ფონდის საქმიანობაშიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტრუქტურულად ფინანსურ ინსტიტუტებშიც ერთი საბჭო იყოს განსაზღვრელი სრული საქმიანობის. ეს საერთაშორისო პრაქტიკაა, ფინანსურ ინსტიტუტებში არის, საბანკო სისტემებში არის და შესაბამისად ის პრაქტიკაც ახალია ჩვენთვის, როდესაც კომიტეტები არიან შესაბამისი მიმართულებებით, განსაზღვრებულ შესაბამის პოლიტიკებს წარუდგენენ მმართველობით საბჭოს და შესაბამისად მთლიანი მმართველობით საბჭო იღებს გადაწყვეტილებას ძირითად მიმართულებებზე. ეს ანუ ეს კომიტეტების მანდატში ეხლა რაც შედის, ანუ ამას ვინასრულებდა რეორგანიზაციამდე, მაგალითად რისკების და ინვესტიციის პოლიტიკის განსაზღვრელი და ასე შემდეგ. თვითონ რა თქმა უნდა საბჭო იყო, აი მაგალითად საინვესტიციო კომიტეტი რასაც არის, ძირითადად იგივე საკეთებდა საინვესტიციო საბჭო. საინვესტიციო საბჭო განსაზღვრავდა, ითავსებდა ამის, მაშინ არ იყო კომიტეტები. შესაბამისად ეხლა როცა გაერთიანდა, უფლება მოგვეცა რომ მმართველობის საბჭოს ჩამოეყალიბებინა ეს კომიტეტები და უკვე კომიტეტებში ხდება მმართველობითი საბჭოსგან დაკომპლექტებულ კომიტეტებში ხდება პროფილურად საკითხების განხილვა და შემდეგ ეგ საკითხი ისევე რა თქმა უნდა საბჭოზე მთლიან საბჭოზე მიდის. წინა შემთხვევაში ეს არ იყო პრაქტიკაში და ესეც გარკვეულწილად არ შეესაბამებოდა ესე რომ ვთქვათ საერთაშორისო პრაქტიკას, იმიტომ რომ კომიტეტები ბევრი მიმართულებით არის. ადმინისტრაციული ხარჯები არ გაზრდილა, გამომდინარე იქიდან, რომ საინვესტიციო საბჭო ანაზღაურებადი საბჭო იყო და ძირითადად უცხოელებით იყო დაკომპლექტებული და ეს ხალხი იღებდა იმ ანაზღაურებას დოლარის ეკვივალენტს ლარში და შესაბამისად ჯამურად არ შეცვლილა ის ნაწილი, რომ ეხა რაც ყავს დანიშნული 9 წევრი, მათ შორის ერთი არის ბატონი გიორგი თანამდებობრივი წევრი საბჭოსი, შესაბამისად ამ ნაწილში ის თანხაც შეიძლება მინიმალური თანხით მოხდა ცვლილება სახელმწიფო განაკვეთში. ესე ადმინისტრაციულ ხარჯებს ამ ცვლილებებთან დაკავშირებით არ ქონია. სისტემაც შევცვალეთ ძირითადად ჩვენ შიდა სისტემას გვაქვს ჩვენი და შიდა რესურსებით ვახორციელებთ ამ სტრუქტურულ ცვლილებებს და სისტემურ ცვლილებებს. დიდი ცვლილება არ ყოფილა. ბიუჯეტი იყო 17 მილიონი ლარი 2025 წლის დაახლოებით 50-50-ზე იყო ადმინისტრაციული საქმიანობისა და 50% იყო საინვესტიციო საქმიანობის. საინვესტიციო საქმიანობაში ასევე შედის გარე პირების მესამე მხარის მომსახურება, ეს არის სპეცდეპოზიტარის მომსახურება, გარე აქტივების მმართველების თუ არსებობს ესეთი შემთხვევები და არის ასევე ბროკერების მომსახურების საფასური, რომელსაც უხდით. შესაბამისად ეს ცვლილება რადიკალური ცვლილება აქ არ ყოფილა. 97% იყო ათვისება სახელმწიფო ბიუჯეტს. დავაზუსტებ რამოდენიმე კითხვას თუ შეიძლება პასუხს შევუმატებ.
ამ შემთხვევაში პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენ როგორც აქამდე წამყვანი კომიტეტი ყოველთვის ძალიან ხარშით გვედექით ამ რეფორმის ნაწილში და ის ცვლილებები, რასაც ახლა ვისმენთ და ის რიცხვები და შედეგები ცალსახად ამისი შედეგი არის, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სრულყოფა ამ პროცესებს სჭირდებათ და რაზეც დაისვა კითხვები კონკრეტულად ჯარიმებთან დაკავშირებით, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამ შემთხვევაში როგორც სამინისტროს კუთხიდანაც ვისაუბრებ, უფრო აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილიდან და გეგმავთ კონკრეტული ცვლილებების მომზადებას უკვე ამ ნაწილში, რომ ეს პროცესი იყოს უფრო სრულყოფილი. აქტიურად ვიმუშავეთ ფონდთანაც, იმიტომ რომ ეს კონკრეტულ ტექნიკურ სისტემაზე არის აწყობილი და ის გარკვეული, ასე ვთქვათ, დეტალები, რომლებსაც ახსენებთ, სადაც შეიძლება ნაკლებად იყოს დამსაქმებელი, ასე ვთქვათ, პროპორციულობის გათვალისწინებით დაზარალებული, მხედველობაში იქნას მიღებული და თან ისე იქნას მოწყობილი, რომ ისევ გამომდინარეობდეთ დასაქმებულის ინტერესიდან, იმიტომ რომ ყოველი ლარი ან თეთრი, რომელიც დასაქმებულმა არ მიიღო, ეს 40 წელი ფულს დააგროვებდა და მისი დანაკლისია და ამ შემთხვევაში ვმუშაობთ ინფორმირებულობის არხებზე, რომ სამართალდარღვევა მათთვის იქნას ცნობილი, ვმუშაობთ იმაზე, რომ მიეცეთ გარკვეული პერიოდი, რომ როდესაც გაიგებენ, რომ დარღვევა აქვთ, შეასწორონ ისე, რომ ჯარიმა არ მიიღონ. ვარაუდობთ განმეორებითობის ტვირთის სხვაგვარად რეგულირებაზე, იმიტომ თქვენ რასაც ახსენებთ, ჯარიმა 500 ლარია და 1000 ლარია, თუმცა საპენსიო შენატანი ყოველთვე ხორციელდება და თუ არ გააკეთებს ეს პირი სიტყვაზე და არ ყავთ ბუღალტერი და ასე შემდეგ, ეს თან შეიძლება 1000-ებზე ავიდეს. ამიტომ ამას სჭირდება ისეთი მოწესრიგება ტექნიკურათაც და სამართლებრივათაც, რომელიც, ასე ვთქვათ, გაითვალისწინებს პროპორციულობის ნაწილს და უკეთ უფრო, ასე ვთქვათ, სწორად და სამართლიანად მოეპყრობა ისეთ დამსაქმებელს, რომელიც უფრო რთულ პოზიციაში შეიძლება აღმოჩნდეს და სიტყვაზე 2 ლარის გამო არ დაჯარიმდეს ამხელა ტვირთით. ასევე მსჯელობთ, ეს აქამდეც ქონდა, მაგრამ უფრო მეტ დეტალს შევმატებთ, ფონდში რო იყოს დამოუკიდებელი განხილველი საბჭო, რომელიც ეგეთ კონკრეტულ საჩივრებს განიხილავს. ესეც მისცემს საშუალებას პირველ რიგში სასამართლოების განტვირთვის, იმიტომ რომ ბევრი დავაც არის უკვე, სადაც მაგალითად დავები არის, რომ შენატანები არ განხორციელდა ან პირიქით ჯარიმებზე. ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ქალბატონი კეთევანის კითხვას რეორგანიზაციაზე ვიტყოდი, რომ რეორგანიზაციის პროცესი თვითონ რეორგანიზაცია, რასაც ორგანიზაციაში არ არის დასრულებული, ეს პროცესი მიმდინარე არის, საბჭო დაკომპლექტებული არის, როდესაც კანონი მივიღეთ უკვე 1 წელი არის, ამ პერიოდში მოსამზადებელი სამუშაო ხდება დეპარტამენტების ეფექტურობის ანალიზია საჭირო, ახალი სისტემები არის დასანერგი და არ არის ასე ვთქვათ მთლად მარტივი საქმე და ვფიქრობთ, რომ სადღაცა წლის მეორე ნახევარში სრულად დასრულდება მთლიანი პროცესი, რასაც შეგვიძლია დავარქვათ, რომ დასრულებული არის უკვე რეორგანიზაცია თვითონ ფონდში. ამიტომ რაღაცა რომ შევადაროთ ზუსტად, რომ აი ესე მოქმედებდა, ესე მოქმედებს ორგანიზაციული ხე, ესე არის ეს პროცესი კვლავ ჯერ მიმდინარე არის და დასრულებას ველოდებით მალე. და საინვესტიციოზე ბატონ ლადოსაც ქონდა კითხვა, აქ ბევრს არ ვიტყვი, ანა იტყვის დეტალურ კონკრეტულ შედეგებზე, ერთს ვიტყოდი, როდესაც ვბრძანებთ ასევე თანხების ინვესტირებას ჩვენს ეკონომიკაში, რეალურ ეკონომიკაში, ამაზეც ვმუშაობთ, დღეს ამის შესაძლებლობა გვაქვს კანონით, თუმცა ძალიან შეზღუდული, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტები არის და იმ ნაწილში, რომ ის მიმდინარე დიდი პროექტები ინფრასტრუქტურული, რომელიც ქვეყნისათვის საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, მათი დაფინანსებაში მეტი მოქნილობისათვის რანაირად შეიძლება საპენსიო მონაწილეობდეს, ამაზეც მიმდინარეობდა სამუშაოები და ესეც იმ ცვლილებებთან ერთად, რომელიც დაჯარიმების ნაწილში ტვირთს შეამსუბუქებს, იქნება წარდგენილი დიდი ალბათობით საშემოდგომოზე უკვე იქნება შემოსული. მოდით ვადროოთ ბატონ გიორგის, ქალბატონი ანა იტყვის ახლა და სრულებს საინვესტიციო. ქალბატონმა დიახ, მოგესალმებით. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა კითხვებისთვის. ვეცდები საინვესტიციო მიმართულების ნაწილს უპასუხო. პირველ რიგში თქვენ დაიწყეთ ბატონო ლადო, ჩვენი აქტივების ალოკაციასთან
დაკავშირებით. როგორც აღნიშნეთ, ჩვენი აქტივების დაახლოებით 19% არის აქციებში, საზღვარგარეთ ინვესტირებული 80% საქართველოში. ჩვენ საპენსიო ფონდი საკმაოდ განსხვავებული ტიპის ინვესტორი ვართ, ვიდრე ჩვეულებრივი ინვესტორი და ერთ-ერთი ფუნდამენტალური მთავარი სხვაობა არის ის, რომ ჩვენ ვართ ძალიან გრძელვადიანი ინვესტორი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი საინვესტიციო ჰორიზონტი არის დაახლოებით 30 წელი, 20-25 წელი, ვინაიდან ჩვენი მონაწილეების უმეტესი ნაწილი არის საკმაოდ ახალგაზრდა. ეს გრძელი საინვესტიციო ჰორიზონტი გვაძლევს საშუალებას, რომ ინვესტიციები გავაკეთოთ დივერსიფიცირებულად და აი ამ გრძელვადიან ჰორიზონტში ყველაზე კარგი და შესაბამისი აქტივი ახალგაზრდა დამზოგველებისთვის არის აქციების ბაზარი. თუმცა აქციების ბაზარს თავისი რისკებიც ახლავს თან, რომელიც არის ეს მერყეობა, რომელსაც ვხედავთ, ყველანაირი გეოპოლიტიკური თუ ეკონომიკური ფაქტორები პირდაპირ აისახება ხოლმე აქციების ბაზარზე და თქვენც იკითხეთ, ბატონმა თავმჯდომარემაც იკითხა ზარალებთან დაკავშირებით. თუნდაც აი მაგალითად წლევანდელ წელს რო შევხედოთ, აი 2026 წლის პირველ 5 თვეს, აქაც ვნახეთ უკვე საკმაოდ დიდი მერყეობა, როდესაც ომი დაიწყო ირანში, რამაც ასევე აქციების ფასებზე გავლენა იქონია. თუმცა ამ ფასებმა ყველაზე მალევე შემოტრიალდა და მალევე გაიზარდა ფასები და ჩვენ რაც ინვესტირება გვაქვს დაწყებული მაგ მომენტიდან აქციებში ინვესტირება დაახლოებით 2022 წელს დავიწყეთ, საშუალო მომგებიანობა აქციების ბაზარის არის 20%. ანუ ყველაზე მომგებიანი აქტივის კლასია ჩვენს პორტფელში და შესაბამისად გრძელვადიანად შესაბამისად დინამიკური პორტფელი ყველას ჯობს, ანუ ორივე პორტფელს ჯობს. 2025 წელსაც დინამიკური პორტფელის მომგებიანობა 15% შეადგინა, მაშინ როცა ესმაჩვენებელი კონსერვატიული პორტფელისთვის იყო 11.8. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი დამზოგველებისთვის და ჩვენი მონაწილეებისთვის აქტივების დივერსიფიკაცია და განსაკუთრებით აი საერთაშორისო აქციებზე, რომელიც ყველაზე მეტად ასახავს მსოფლიო ეკონომიკების ზრდას და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც ვახორციელებთ, ეს აქციების ბაზარი ჩვენ არ გვაქვს ინვესტირებული რომელიმე კონკრეტული ეკონომიკის ან სექტორში, არ ვართ კონცენტრირებული. ინვესტიციები განხორციელებული გვაქვს დაახლოებით 9,000 კომპანიაში და აქ შედის როგორც ამერიკული, ისე ევროპული, განვითარებადი აზიის, განვითარებადი ქვეყნების აქციები და ეს დივერსიფიკაცია ასევე ხელს უწყობს იმას, რომ დააბალანსოს სხვადასხვა კრიზისული პერიოდები. ერთს უპასუხებ ასევე გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ქალბატონმა ქეთემანმა დასვა ნამდვილად ფინანსური განათლება საქართველოში და არა მარტო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა, ვინაიდან ძალიან რთული არის მიიტანო ადამიანებამდე ჩვენი შედეგები და იმ სიტყვებით ვილაპარაკოთ, რომელიც ბევრი ადამიანისთვის საკმაოდ რთულია. თუმცა ჩვენ მხარეს ვცდილობთ ამ მიმართულებით გაგიმაც აღნიშნა, რომ წელს დაგეგმილი გვაქვს გარკვეული აქტივობები, გარდა ამისა ჩვენ ყოველთვიურად მაგალითად ვაქვეყნებთ საინვესტიციო პორტფელების შესახებ დეტალურ ანგარიშს, რომელშიც შეგიძლიათ ნახოთ ამ პორტფელის აქციები, აქტივები როგორ არის განაწილებული, სად არის ინვესტირებული, რა მოგება დაწერა და ასევე ყველა მონაწილეს აქვს თავისი პირადი გვერდი, საპენსიო გვერდი, რომელზეც შედიხარ და შეგიძლია ნახო თქვენი დაზოგილი აქტივები როგორ არის განაწილებული, რომელმა დამსაქმებელმა რა შენატანი გააკეთა, რამდენი იყო დაგროვილი მოგება, როგორ არის განაწილებული აქტივები და ვცდილობთ, რომ ეს ინფორმაცია უფრო გასაგებად მივიტანოთ, თუმცა ეს ნამდვილად ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის ჩვენი ორგანიზაციისთვის. მე მგონი ეგ არის. დიდი მადლობა. დამეზუსტებელი შეკითხვები აქვს ქალბატონებს და ბატონალდებათ თქვენ ხო? ბატონო გიორგი, მადლობა ჩემს დასმულ კითხვასთან დაკავშირებით პასუხისთვის, მაგრამ მაინც უკმარისობის გზნობა დარჩა რა კუთხით. თქვენ ხშირად საუბრობთ დამსაქმებელზე და დასაქმებულთან დაკავშირებით და აი რიგითი ადამიანი, პენსიონერი, რომელსაც არავინ არ ყავს დეკლარაციის შემსები, არავინ არ ყავს მაკონტროლებელი და მას უბრალოდ დაავიწყდა ეს ყველაფერი. მესმის რომ ეს კანონით რეგულირდება ასე შემდეგ. კარგია რომ ბატონმა გიორგიმ გააკეთა განმარტება, რომ ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, მსჯელობთ, რომ დავების საბჭო შეიქმნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგია რომ ამაზე ფიქრობთ, მაგრამ თქვენ ბრძანეთ, რომ პირველ შემთხვევაში 500 ლარით აჯარიმებთ, მეორე და მესამე შემთხვევაში 1500 ლარზე მედის და ეს იმ რიგითი პენსიონერისათვის არის ძალიან დიდი თანხა, ძალიან დიდი თანხა, თუ შეიძლება ასე ითქვას და აი ამაზე მქონდა მე საუბარი, რომ როგორ ვარეგულიროთ ეს პროცესი, რომ იმ ხანდაზმულ ადამიანს, რომელსაც უნდა რაღაც 2 კაპიკი შეიტანოს და მან მომავალში ეს
გამოიყენოს, როგორ ხდება ამ კუთხით მოსახლეობასთან, იმ რიგით ადამიანებთან დამოკიდებულება თქვენი სამსახურის მიერ, კარგია რომ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით მომავალში, რომ შეხსენების მექანიზმი, ან რაღაც მექანიზმი იყოს ისეთი, რომ დავიწყებით პროცესში, მან ზედმეტი თანხა არ გადაინახადოს მისი დანაზოგიდან. მადლობა. ბატონო აქვე ისა უფრო ადვილი იქნება გიორგი, მეც ამ თემას ხა ასეთ რევიზია გავუკეთე. 156,000 დამსაქმებელი. ხა ჩვენ კარგი სიტყვა გვაქვს, მონიტორინგი, მეთვალყურეობა, რისკების საწუნო ყველაფერი. ხა დავიყვანოთ ეს ქვევით ჩამოვიდეთ, აი პოპულარულ ენაზე ვილაპარაკოთ მოსახლეს რო ესმის. ესე იგი რეალურად ამ ფინანსური მოძრაობისათვის საჭიროა განათლებული ბუღალტრული სისტემა. ესე იგი მე მაქვს შეკითხვა, მე მაგითონ დავსვი თავიდან ეგ რომ პროცენტები როგორ ნაცდება. ესე იგი ჩვეულებრივი ობიუტელი გაიგებს 156,000 დამსაქმებელია და ამათი ფულადი მიმოქცევას 156,000 ბუღალტერი ემსახურება. ეს ხო ერთი ბუღალტერი 5 ადგილზე მუშაობს? არის ეგეც? აი უყურეთ. აქაც მინდა ვთქვა ეს. ერთი ექიმი 5 კლინიკაში, ერთი ექთანი 10 კლინიკაში. ხოდა? ხოდა მომისმინეთ, რატომ ამბობ? მოყურეთ. როდესაც მე გთხოვეთ პროცენტები, 40% იურიდიული პირია და 60% კერძო პირი. აი ქაბატონი იმასად უახლოვდება. როდესაც რაღაცას ჩვენ ესე გვაქვს, აი კანონმდებლები, სად ვართ მართლები და სად გვაქვს სუსტი მხარეები. კანონმდებლები კანონს წერთ, ნორმატულ აქტად სადამ ვაქცევთ, ამას უამრავი ეტაპია გასავლელი. მეცნიერების, პრაქტიკოსების, საერთაშორისო გამოცდილება, შეცდომების უამრავი. და კანონში როცა მე მიიღებს ნორმატიული აქტის სახეს და სავალდებულო ხდება ყველასთვის, ჩვენ გვიწერია ყველაფერი ის დამზღვევი, რომელმაც ჯარიმამდე არ უნდა მიგიყვანოს. ყველაფერს როცა გააკეთებ და კანონი არის ადაპტირებული მის შესრულებაზე, მაშინ ჯარიმები პრაქტიკულად გამოირიცხება. ესე არის კანონში წერია, კანონს უწერია ეს, რომ ჯარიმებით კი არ იწყება, ჯარიმები მხოლოდ იმ შემთხვევაში ვიღაცა უგულველყოფს. ჯარიმები რო არ მოგივიდეს კანონის ასრულების პროცესში, საგანმანათლებლო მუშაობა უნდა ტარდებოდეს. მუდმივი გადამზადება და მზაობა, რომ ჩვენ ორივე სახელმწიფოს და პოტენციურად ბენეფიციარს არ შეგვეშალოს ერთმანეთთან, რომელიც აზიანო არ გახდეს მე საერთო საქმისათვის. აი, ყველა ვინც კი აი მოვედით აქამდე, თავი მოუყარეთ, რომ აი ეს საგანმანათლებლო მუშაობა. კარგია რომ დავების კომიტეტი შეიქმნება და ერთი რაღაც ტექნიკური გადაცემის გამო, უცოდინარობის გამო და რომელშიც ჩვენს მონაწილე ვართ ალბათ, თუნდა კაცი უნდა განანათლო, კაცი უნდა მისე ამ იარაღი, წოდნის იარაღი, რომ მე შეცდომა ნაკლები დაუშვას ან საერთოდ არ დაუშვას. აქ როგორ აგვაქვს საქმე, როგორ არის ამისი გადამზადებისათვის მზაობა თქვენი მხრიდან და ჩვენი მხრიდან რა დახმარება გჭირდებათ ამ კუთხის გასასწორებლად. კარგი, დიდი მადლობა. თქვენ უპასუხებთ ხო? მადლობა, მე გავცემ პასუხს პირველ ნაწილს, რომ მონაწილე ამ შემთხვევაში ჩვენთან არ ჯარიმდება პირიქით. მონაწილის ინტერესებს ვითვალისწინებთ და მონაწილე აქ არაფერ შუაშია. მონაწილეს ვიცავთ და გვინდა რომ დავიცვათ. მესმის ჯარიმების თაობაზე წუხილი დამსაქმებლების, ჩვენ პირდადად ვცდილობთ დამსაქმებელისთან მივიტანოთ ინფორმაცია და რომ არ დააკლოს შენატანი მონაწილეს და თუ დააკლო დამსაქმებელი დავაჯარიმოთ. საგანმანათლებლო კუთხით აქტიურად მართლა შემოდგომიდან გვინდა დავგვეგმოთ არა მარტო სოციალური იქნება, სოციალური მედიის, სატელევიზიო, არამედ გვინდა ჩვენ რომ რეგიონების კუთხითაც მოვიცვათ. შარშან, როდესაც ეს სისტემა შემოვიდა 2 თვის მანძილზე დღე-გამოშვებით ჩვენ დაახლოებით 500 დამსაქმებელთან უფრო ბუღალტერებს უტარებდით ონლაინ ტრენინგებს. ძალიან ბევრი შეხვედრა ქონდა თვითონ საპენსიო ფონდშიც, ბიზნეს ასოციაციაში ძალიან ბევრი შეხვედრა ქონდა და მათთან შეთანხმებით მოხდა ეს ცვლილებებიც, ასევე მათი სულისკვეთებაც გავითვალისწინეთ. მაგრამ მესმის გამოწვევა ყველა კატეგორიასთან და ყველა პირთან მიტანა ინფორმაციის ტექნიკური საკითხების, რადგან ძალიან დიდი ოდენობაა დამსაქმებლების. მაგრამ ის კიდევ ძალიან კარგი შედეგია, რომ ეს ტენდენცია, ვინც ჯარიმდება, ძალიან მცირდება. ჩვენ ახლა
ვეცდებით მაქსიმალურად რომ მესიჯების შეტყობინების საშუალებებით შევატყობინოთ რესურსები არ არის იმდენი რომ ყველას დაუკავშირდეთ, მაგრამ გამოვყოფთ ჯგუფებს, რომელიც არის ამ დაჯარიმებაში ის კატეგორია, რომელთანაც აუცილებლად უნდა მოხდეს კომუნიკაცია, რომელიც საერთოდ არ შესულა ჩვენ სისტემაში, რომელიც საერთოდ არ იცის დარეგისტრირება და ასე შემდეგ. აი ეს გამოიკვეთა ამ ბოლო 12 თვის მანძილზე, ბოლო 1 წლის მანძილზე და ამაზე ჩვენ მართლა აქტიურად მუშაობთ. აი ბატონმა გიორგიმაც ახსენა ცვლილებების თაობაზე და აი იქ იქნება ტექნიკური თუ შინაარსობრივი, ჩვენ აქტიურად მუშაობთ. გიორგი, უყურე, მე ჩვეულებრივი აბონენტი ვარ. აი თითოეული ჩვენთაგანი. და როგორ აქვს გაწყობილი სააბონენტო მომსახურება. 2 დღით ადრე გატყობინებენ რომ თქვენ ვადა გეწურებათ ამა და ამ დროზე. თქვენ ზუსტავე ასევე პერსონიფიცირება. რა ბევრი ჩვენა ვართ 4 მილიონი ვარ სულ მოსახლე და ინდივიდუალურად შეიძლება ყველას დიაგნოზიც კი ვიცოდეთ. მომავალში ალბათ ელექტრონული აი ეს ხელოვნური ინტელექტი ამის შესაძლებლობას მოგწევს. აი რომ გაფრთხილების რეჟიმი 15-ში რო გეწურებათ ვადა 13-ში, 12-ში ამის შესახებ ინფორმაცია უნდა გქონდეს. აი მხოლოდ მას მერე, როცა მისული ინფორმაცია იქნება უგულველყოფილი. გესმით? ჯარიმა ამას არის. ეს არის ჯარიმა, თორე ადამიანი ჩვენ უნდა მივეხმაროთ, რომ შესწავლა არ დაუშვას. შესწავლა არ დაუშვას. ჩვენ გზაზე მოძრაობის დროს ყოველ ფეხის საბიჯე ხდება, სიჩქარეს თუ გადააჭარბებ. ეს არის, ეს გაფრთხილება. აი აქ უნდა ვიაროთ, ვიზრდებით. ეხლა ერთმანეთს უნდა მოვეხმაროთ, ერთმანეთს უნდა გადავარჩინოთ, ერთმანეთს უნდა გავაძლიეროთ, განვანათლოთ. მე ვიცი, შენ უნდა გასწავლო და ასე და ასე და ამიტომ კარგია რომ ეს ხა დაიწყება, მაგრამ ძალიან უნდა დავაჩქაროთ ეს თემა. ყისიერად შემიძლია შეგპირდეთ ამ შემთხვევაში უკვე საპენსიო ფონდის სახელითაც ყისიერი რეაგირება ექნება მიმდინარე გართულებულ პროცესებს, რომელიც არის ესეთი მცირე მეწარმეები, რომლებიც არიან და საკმაოდ დიდი ოდენობის ჯარიმა აქვთ, მაგათზე რეაგირება გვექნება მალე, თუმცა ის ცვლილებები, რასაც ბატონი ლადო ამბობს, რომ გავაფრთხილებთ, მივცემთ შეღავათს და ასე შემდეგ, ეს დაინერგება შემოდგომიდან, რასაც გეგმავთ და შემოდგომამდე ვეცდებით, რომ ხელით ვმართოთ რთული პროცესები ცალსახად და ამაზე რეაგირება და ინფორმირება გვექნება. რაც შეეხება უბრალოდ ის ინდმეწარმეს წილი კი დიდია, თუმცა ასევე დავაზუსტებ, ზოგი ინდმეწარმე ოპერირებს, თუმცა ბევრ კომპანიაზე ბევრად დიდი ბრუნვები აქვთ, თუმცა ჩვენ ამიტომაც ვსაუბრობ პროპორციულობის პრინციპიდან გამოვალთ ყოველთვის და არა სუბიექტის ფორმიდან, მაგისთვის იქნება დავების საბჭო, დიახ, რომ ინდმეწარმე თუ არის, თუ პატარა ინდმეწარმეა და სავალდებულოდ ჩართულია, ის ვალდებულია სხვებთან მიმართებით, თუმცა თუ თვითდასაქმებულია, ჩვენ მას არც ვაჯარიმებ და ის თავისი ნებით ერთვება და ქალბატონი რიმა რასაც ბრძანებდა ამ შემთხვევაში თვითონ პენსიონერი როგორც პენსიონერი მას არც ვაჯარიმებ, ზედმეტად თანხა თუ აქვს, ისიც მისი თანხა არის და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც ის დამსაქმებელია და თუ ხალხი ექვემდებარება მას, ამ შემთხვევაში რეაგირება ყოველთვის ცალსახად იქნება უფრო შედარებით მკაცრი. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი შევკითხვები და პასუხებიც ამოვწურეთ. იმისათვის, რომ ბარებს სრულყოფილად ჩავამთავროთ ეს პირველი საკითხი ჩვენი დღევანდელი კომიტეტის, აქ დავაყენებ კენჭის ყრაზე, რომ დადებითად შევაფასოთ 2025 წლის საპენსიო ფონდის მუშაობა. მადლობა. წინააღმდეგი ხომ არავინ არის? სტები არ არიან. დიდი მადლობა თქვენ, წარმატებებს გისურვებთ, გვიგულეთ ჩვენს გვერდით, მზათავართ ყველანაირი თანამშრომლობისათვის. გადავდივართ დღის წესრიგით განსაზღვრულ შემდეგ საკითხზე. ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისათვის წარმოქმნილი 2022 წლის 15 ნოემბრის საფრანგეთის განვითარების სააგენტოსა გაფსაცხელები და საქართველოს ცეცხებელს შორის საკრედიტო რესურსის ჩარჩო შეთანხმების ნომერ 1 ცვლილების განხილვას. ინიციატორი არის საქართველოს მთავრობა და მომხსენებელი საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ქალბატონი ეკატერინე გუნცაძე. მოგესალმებით ქალბატონი ეკატერინე. მადლობა, მეც მოგესალმებით. რატიფიცირებისთვის წარმოგიდგენთ 2022 წლის 15 ნოემბერს საფრანგეთის განვითარების სააგენტოს და საქართველოს შორის ჩარჩო შეთანხმებაში პირველ ცვლილებას. 2022 წლის 29 მარტს ხელი მოეწერა საქართველოსა და მსოფლიო ბანკს შორის ადამიანური კაპიტალის
მხარდაჭერის პროგრამას 385 მილიონი ევროს ფარგლებში და მისი თანადაფინანსება საფრანგეთის განვითარების სააგენტოსთან 100 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსური დახმარების ჩარჩოს ფარგლებში. აღნიშნული 100 მილიონი ევროდან პირველ ტრანშად გააქტიურდა 2023 წელს 50 მილიონი евро, ხოლო მეორე ტრანშის გააქტიურების ფაზა გვიწევს ახლა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ამ 100 მილიონი ევროს ჩარჩოს ვადა ამოეწურა, საჭიროებს, რომ გავაგრძელოთ ვადა ამ 100 მილიონი ევროს ჩარჩოს შეთანხმების, რომლის რატიფიცირებაც თავის მხრივ საქართველოს პარლამენტის მიერ მოხდა 2023 წელს. შესაბამისად, წარმოდგენილი ცვლილება ითვალისწინებს ვადის გაგრძელებას, რათა მეორე ტრანში გამოვითხოვოთ 50 მილიონი ევროს ოდენობით. მადლობა ქალბატონო ეკატერინა, შეკითხვები რა გაქვთ დეპუტატებს? ქალბატონო ეკატერინასთან. მადლობა. შეკითხვები არა გვაქვს? თქვენ ხო არაფერი გდებათ რო გითხრათ დამატებით? არა, მადლობა. მზათავართ ბარებ კეჭის ხაზზე დავაყენებ. ერთხმად მხარდაჭერილია. დიდი მადლობა ქალბატონო ეკატერინა, საკითხი განხილულია. გადავდივართ დღის წესრიგით შემდეგ საკითხზე. ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისთვის წარმოქმნილი საქართველოს მთავრობისა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობის შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაში ცვლილების შეტანის თაობაზე ოქმის განხილვა. საქართველოს მთავრობა ისევ ინიციატორი და მოხსენებელი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ბატონ გენადი არველაძე. მოგესალმებით ბატონო გენადი. მოგესალმებით. წარმატება გისმენთ. მოგესალმებით. განსახილველად, როგორც აღნიშნეთ, წარმოუდგენელი არის რატიფიკაციისთვის საქართველოს მთავრობასა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობას შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ 2017 წლის 13 მაისის შეთანხმებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე ოქმი. როგორც მოგეხსენებათ, ძალაში შევიდა აღნიშნული შეთანხმება, რომელიც ჩვენ 2015 წელს მოვილაპარაკეთ, 2018 წლის 1 იანვრიდან ის ძალაშია და წარმოადგენს საქართველოსთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან სავაჭრო ეკონომიკურ მიმართულებას ჩინეთის მხარესთან. საქართველო იყო პირველი ქვეყანა რეგიონში, როგორც მოგეხსენებათ, ვისთანაც გაფორმდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რითაც ქართველ მწარმოებლებს და ექსპორტიორებს მიეცათ შესაძლებლობა მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს ბაზარზე წვდომა ქონოდათ. როგორც თქვენთვის ცნობილია, ასევე გლობალური ეკონომიკური გარემო სწრაფად იცვლება, ვითარდება ახალი ტექნოლოგიები, იზრდება ელექტრონული კომერციის მნიშვნელობა, იცვლება საერთაშორისო ვაჭრობის სტანდარტები და ჩნდება ახალი მოთხოვნები, როგორც სახელმწიფოების, ისე ბიზნეს სექტორის მიმართ. სწორედ ამ ცვლილებების გათვალისწინებით მხარებს შორის შეთანხმების განახლების თაობაზე მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა 25 წლის სექტემბერში, იმავე წლის ნოემბერში მხარებმა უკვე ხელი მოაწერეს მოლაპარაკებების დასრულების შესახებ ურთიერთგაგების მემორანდუმს. 26 წლის 22 აპრილს კი გაფორმდა წარმოდგენილი ცვლილებების ოქმი. მისი მთავარი მიზანია არსებული შეთანხმების თანამედროვე ეკონომიკურ რეალობასთან შესაბამისობაში მოყვანა, თანამშრომლობის არსებული მიმართულებების უფრო მეტად კონკრეტიზაცია და ახალი სფეროების დამატება, რომლებიც კიდევ უფრო გააძლიერებს ორ ქვეყანას შორის ეკონომიკურ თანამშრომლობას. პირველ რიგში ცვლილებები შეეხება სანიტარულ და ფიტოსანიტარულ ზომებს. ამ თავის განახლებული რედაქცია ითვალისწინებს სპეციალურ სანიტარული და ფიტოსანიტარული ქვეკომიტეტის შექმნას, რომელიც ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ინფორმაციის გაცვლას, ტექნიკური საკითხების ოპერატიულ განხილვას და სავაჭრო დაბრძოლების შემცირებას. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქართული სოფლის-მეურნეობის და სურსათის სექტორისთვის, რადგან ჩინეთის ბაზარზე წვდომის გაფართოება ხშირად სწორედ ამ მიმართულებით არსებული პროცედურების ეფექტიანობაზეა დამოკიდებული. მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ ვაჭრობაში ტექნიკური ბარიერების საკითხი, განახლებული თავი ქმნის უფრო თანამედროვე და თანამშრომლობაზე ორიენტირებულ ჩარჩოს, რომელიც დაეხმარება მხარებს სტანდარტების, შესაბამისობის შეფასებისა და რეგულირების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაში. შედეგად ქართული პროდუქციისთვის ჩინეთის ბაზარზე გასვლა კიდევ უფრო მეტად გამარტივდება. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ასევე ორ ახალ მიმართულებას, სადაც მანამდე საერთოდ თავები არ არსებობდა ამ მიმართულებით. პირველი მათგანია ინვესტიციების თავი. აღნიშნული ცვლილება მიზნად ისახავს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ხელშეწყობასა და ინვესტორებისთვის უფრო პროგნოზირებადი და გამჭვირვალე გარემოს შექმნას. ეს მნიშვნელოვანი სიგნალია თვითონ ჩინელი ინვესტორებისთვისაც, რომ საქართველოს მზად არის კიდევ უფრო მეტად გააღრმავოს ჩინეთის მხარესთან.
ეკონომიკური თანამშრომლობა ისეთ სექტორებში, როგორიც არის ენერგეტიკა, ინფრასტრუქტურა, ლოჯისტიკა და სხვა სტრატეგიული მიმართულებები. მეორე ახალი მიმართულება გახლავთ ელექტრონული კომერციის თავი, თანამედროვე ეკონომიკაში ციფრული ვაჭრობა ერთ-ერთი წამყვანი მიმართულებაა და სწრაფად მზარდი სფეროა. შეთანხმებაში ელექტრონული კომერციის თავის დამატება ხელს შეუწყობს ციფრული კომერციის განვითარებას, ელექტრონული ვაჭრობის არსებული ბარიერების შემცირებას და ქართველი მეწარმეებისთვის ახალი შესაძლებლობების შექმნას, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და საქართველო გახდათ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც ჩადო აღნიშნული თავი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში ჩინეთის მხარესთან. აქაც სწრაფად ესე ვთქვათ ვირეაგირეთ ორხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების კუთხით. მადლობა ყურადღებისთვის და მზად ვარ კითხვების შემთხვევაში გიპასუხოთ. მადლობა, დიახ, არის კითხვები. გისმენთ ბატონ ვლადიმერ? დიდი მადლობა ბატონ გენადი, კარგია ეს ჩვენი პოტენციალის კაპიტალიზაცია, ჩვენი რესურსების კაპიტალიზაცია დივერსიფიცირებულად თელს სოფლიოში. და განსაკუთრებულ მაგალითს იძლევა ძალიან დიდი ქვეყანა, რომელიც მეორე ქვეყანა ჯერჯერობით თავისი პოტენციალი და მეორე პირველი გახდება ცოტა ხანში. ეხლა რა მინდა საბაზოდ თქვა. ერთ-ერთი დიდი გამოწვევა ფიტოსანიტარული კონტროლი. ამერიკა, აფრიკა, ევროპა, ევროპის აზიის ვებერთლა ბაზარი, ავსტრალია, სადაც კი ვარსებობთ, ყველას აქვს საერთო, რომელიც ყველას ერთი აქვს და არის რეგიონალური ეთნოგრაფიული თავისებურებანი, რომელიც ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, ჩვენი ქვეყანა, ეს სამსახური ფიტოსანიტარული კონტროლი, რომელიც ბაზას როგორც ვირუსოლოგიას აქვს თავისი ბაზა და მე არის აი ეს ზედნაშენები, რომელიც ახალი შტამებთან არის გამოწვევაზე, ასე უნდა ვიყოთ ამ კუთხით გამაგრებული. ეს სამსახური გვაქვს, თუ არა გვაქვს პირველი და მეორე ნაწილი, რომელიც აუცილებლად საჭიროებს. არა მარტო ჩვენგან გასულის პროდუქტი, ჩვენთან შემოსულის ფიტოსანიტარული კონტროლიც უნდა ქონდეს აწყებული და ჩვენი ქვეყანა არ უნდა არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ, რომ სადღაც მეორე ხარისხოვანი პროდუქტი შემოვიდეს ნებისმიერი ფორმაშეცვლილი სახით. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლები, ჩვენთან რამე საზიანო არ შემოვიდეს და მეორე იმაზე უნდა ვიყოთ ღირსეულად პასუხისმგებელი, რომ ჩვენგან რაიმე ცუდი ისეთი არ გავიდეს, ვისმე დასაძრახისი საქმე არ ჩავიდგინოთ. დიდი მადლობა. მადლობა. მოკლე კომენტარს გავაკეთებ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეშ არსებობს სურსათის ეროვნული სააგენტო, რომელიც აღნიშნულ კონტროლს აწარმოებს სურსათზე უნებლობის კუთხით. როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ექსპორტის დროს და ასევე იმპორტის დროს შესაბამისად ის რეაგირებს იმ კანონების მარეგულირებელი კანონების შესაბამისად, რაც კონკრეტულ პროდუქტზე უსაფრთხოების მიზნით არის დაწესებული. საკმაოდ გამკაცრებული არის კონტროლის მექანიზმები, მათ შორის როგორც იცით, ჩვენ ვაახლოვებთ ევროკავშირთან კანონმდებლობას, რომელიც საკმაოდ მკაცრი არის, მსოფლიოს სხვა მარეგულირებელ ჩარჩო თუ შევხედავთ, აქედან გამომდინარე იმ გარკვეულ პროდუქტებზე, რომელზეც უკვე დაახლოებული გვაქვს კანონმდებლობა, საკმაოდ მკაცრი არის და ეს მაქსიმალურად როგორც იმპორტის, ასევე ბაზარზე განთავსების დროს ხდება ამის კონტროლი. თუმცა ჩინეთთან შეთანხმება ითვალისწინებს აღნიშნულ სფეროში თანამშრომლობას, რაც გულისხმობს მაგალითად თუ ჩინეთს აქვს კონკრეტული მოთხოვნა ბაზარზე განთავსებისთვის კონკრეტულ პროდუქტთან მიმართებაში, ამაზე უკვე ხდება მონიტორინგი და შეფასება ჩვენთან არსებულ იმ კონკრეტულ პროდუქტზე თუ რა ტიპის მარეგულირებელი ჩარჩო არსებობს, ასევე როგორ ხდება ამის კონტროლი და მონიტორინგი, რამდენად მიკვლევადია ამა თუ იმ პროდუქტზე უნებლობასთან დაკავშირებული საკითხები და შემდეგ ხდება კონკრეტულად ამ პროდუქტზე აღიარება, აქ ექსპერტების ჩამოსვლა, შესაბამისად დათვალიერება და კონკრეტული საწარმოებისთვის მინიჭება ავტორიზების, სადაც შემდეგ ხდება აღნიშნული ოპერატორი, ბიზნეს ოპერატორი უკვე უფლებამოსილი, რომ მან განახორციელოს ექსპორტი. ესეთი წარმატებული кейსი ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ჰქონდა ფრინველის ხორცზე, ქათმის ხორცი და ასევე თაფლი, ორივე გახლავთ მაღალი რისკის ცხოველური წარმოშობის პროდუქტი, თუმცა გარკვეულწილად იყო ბიუროკრატიული
ბარიერები ამისთვის გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ უფრო ეფექტური მექანიზმი ჩაგვედო აღნიშნულ შეთანხმებაში, რაც გულისხმობს ამ ქვეკომიტეტის შექმნას, ორივე მხარე იქნება წარმოდგენილი სურსათის და საბაჟოს შესაბამისი ადმინისტრაციები და იქ მოხდება კონკრეტულად ესეთი პროდუქტების კონკრეტული როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე მონიტორინგის სისტემის დეტალურად გავლა და დაჩქარება პროცესში. უღრმესი მადლობა, ბატონო ზაზა. რა მინდა უთხრა? ეს ფიტოსანიტარული კონტროლი შინაარსი არის შესანიშნავი ბრწყინვალე უსაფრთხოების კუთხით, მაგრამ სამწუხაროდ ქვეყნების მიერ გამოიყენება როგორც იარაღი. ამის მაგალითი გვაქვს, ხო, რუსეთი ჩვენ როგორ ასე ერთმანეთის მიმართ, ამიტომ ჩვენი მზაობა მუდმივ დინამიური პროცესში თავისი როლი და ადგილი ითამაშოს ნებისმიერ ცვლილებაზე, რომელიც მოს ჩვენი პოტენციურ ქვეყანაში, სადაც ჩვენი პროდუქტი გადის, იქ რამე ცვლილება ხო არ განვიდა. და იმ შუთას დინამიური რეაგირება, რომ ჩვენ აქედან არ გავხდეთ ამ იარაღის მსხვერპლი. დიდი მადლობა. საკითხი განხილულია, კენჭისყელზე დავაყენებ, ვინ არის მოხმო მხარი დაუჭიროთ. წინააღმდეგი ხომ არავინა? მადლობა, მიღებულია. დიდი მადლობა ბატონო და წარმატებებს გისურვებთ. გადავდივართ დღის წესრიგის შემდეგ საკითხზე, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი კანონპროექტის შვილად აყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით განხილვა. ინიციატორი არის საქართველოს მთავრობა, მოხსენებელი საქართველოს უკუპე ტერიტორიაზე დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალდაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ირინა წაქაძე. მოგესალმებით ქალბატონო ირინა. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ამ პროექტის შინაარსზე პირად ვიცით, მე მგონი უკვე ყველამ საკითხი ეხება შვილად აყვანის სურვილი პირის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის დადასტურებას ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით განსაზღვრული დოკუმენტებით. მეორე მოსმენიდან დღემდე შევიდა რედაქციული ხასიათის ცვლილებები იურიდიული დეპარტამენტის რეკომენდაციით. სხვა ცვლილებები რომელიმე მუხში არის შესული? არა. შეკითხვები რა გვაქვს ქალბატონო ირინასთან? ქალბატონო ქეთევან. მინისტრის ბრძანება იქნება ცხადია 1 სექტემბრამდე, ვიდრე ცვლილებების შევაძელაში, მაგრამ არა აგვისტოს ბოლოს, იმიტომ რომ რაღაცა გონივრული პერიოდი ჩვენს გვჭირდება იმისთვის, რომ წინასწარ დავადგინოთ ამ დოკუმენტების ჩამონათვალი და მათ მისაღებად მოვემზადოთ. ასე რომ ეს იქნება გონივრული ვადით ადრე. კი ბატონო. დიდი მადლობა. წარმატებები, შეკითხვები მეტი არ არის. გთხოვთ კენჭისყელზე დავაყენოთ, ვინ არის მომხრე? მადლობა, ერთხმათ მიღებულია. წარმატებები ქალბატონო ირინა. და გადავდივართ დღევანდელი საკომიტეტო სხდომის ბოლო საკითხზე, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი დასაქმების პოლიტიკის დაგეგმვისა და განხორციელების 2025 წლის ანგარიშის განხილვაზე. მოხსენებელი საქართველოს უკუპირებული ტერიტორიაზე დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი ცაგარეიშვილი ერთობლივად წარმოგვიდგენს ამ პროექტს. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს გუნდს, ქალბატონებო, მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისათვის. გისმენთ. ესე იგი წარმოგიდგენთ 25 წლის შემაჯამებელ ანგარიშს ჩვენი საქმიანობის დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს საქმიანობის. ეს ანგარიში გამოქვეყნებულია საჯაროა ხელმისაწვდომია. მე შევეცდები შესაძლებლის დაგვარად ამომწურავად და მოკლედ მოგახსენოთ ძირითადი მიმართულებები ჩვენი საქმიანობის 25 წელს. ესე იგი სააგენტო შედარებით ახალგაზრდა სააგენტოა 20 წლის ბოლოს არის შექმნილი და სრულად წელგამართულად მუშაობა სააგენტომ დაიწყო ფაქტიურად 23-24 წლების მიჯნაზე. მანამდე შექმნისთანავე COVID პანდემიის მძიმე პერიოდი დაემთხვა ამ ყველაფერს და დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს უმთავრესი პრიორიტეტი და მიმართულება არის, რა თქმა უნდა, და მის ყოველდღიურობაზეც აისახება მუდმივი კავშირი საქართველოს მოქალაქეებთან, მათ შორის ფიზიკური კონტაქტი, ფიზიკური კავშირი, უშუალო კავშირი და COVID პანდემიის პირობებში, როცა ჩაკეტილი იყო სრულიად ქვეყანა, ცოტა გაჭირდა მოვალეობების სრულად აღსრულება
და ჩვენ სადღაც 23-24 წლების მიჯნაზე დავიწყეთ სრულად ფუნქციონირება და სწრაფად განვითარება. ერთი რამ ვიცოდით ურყევათ, რომ სერვისებს უნდა სწრაფად დახვეწა და ის სერვისები, ის პროგრამები, რაც საქართველოს მთავრობამ, ჯანდაცვის სამინისტროს და დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს მეშვეობით შეთავაზა ჩვენ საზოგადოებას უნდა დახვეწილიყო, განვითარებულიყო. გადაიდგა პირველი ნაბიჯები და გზადაგზა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იხვეწებოდა. ჩვენც, რა თქმა უნდა, სააგენტოს გულისხმობ პირველ რიგში ბევრი რამ თავიდან მქონდა გასააზრებელი და თავიდან აღსაქმელიც ეს მიმართულება დამოუკიდებლად ჩამოყალიბდა, როგორც მოგახსენეთ, რამდენიმე წლის უკან და ეს პერიოდი და განსაკუთრებით 25 წელი სააგენტოს ინსტიტუციურ გაძლიერებას მოხმარდა, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი სერვისების გეოგრაფია გავაფართოვეთ, აი რამდენიმე ხნის უკან და ახლობით ერთი თვის უკან გავხსენით ბოლო რეგიონალური სერვის ცენტრი ქალაქ მცხეთაში, რომელიც მცხეთ-ათიანეთს სრულად მოიცავს. ამით დასრულდა რეგიონალური სერვის ცენტრების გახსნის პროცესი საქართველოს მასშტაბით. ასევე რამდენიმე მუნიციპალურ ცენტრშიც გვყავს ჩვენი სერვის ცენტრი და იქ არსებობენ ადამიანები, რომელიც კონკრეტულად მომსახურებას უწევენ ჩვენ თანამოქალაქეებს. მომავალშიც ჩვენ ამ წლის მანძილზე, ამ წლის ამ დარჩენილი თვეების მანძილზე დავასრულებთ ამ რეგიონალური და რაიონული ცენტრების ფორმირებას. ამ მიმართულებით მოგეხსენება თქვენ მსოფლიო ბანკთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ და მათი მეშვეობით და მათი დახმარებით, მათ შორის მეთოდური დახმარებითაც სწრაფად მივდივართ ამ მიმართულებით და ეს ყველაფერი სავარაუდოდ მიმდინარე წლის ბოლომდე სრულად დასრულდება. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რაც უფრო ახლოს იქნება სააგენტო ადამიანებთან, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებთან, მით უფრო კარგად გაიგებს მათ საჭიროებებს და იმ შესაძლებლობებზეც უფრო მარტივად გავესაუბრებით ჩვენ მოქალაქეებს, თუ ეს სერვისები იქნება ხელმისაწვდომი და იქნება მათთან ახლოს. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, მობილური ჯგუფები მუშაობენ ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ ვიყენებთ მოქალაქეებთან კომუნიკაციის რამდენიმე აქტიურ საშუალებას, მათგან უმთავრესია მასობრივი გასაუბრებები და ფორუმები, უკანასკნელი ფორუმი ქალაქ ბათუმში ჩავატარეთ და ასევე ვატარებთ მინი ფორუმებს, ეგრეთ წოდებულს რეგიონების მასშტაბით, გვაქვს წელს დაგეგმილი, აი მიმდინარე კვირას სამცხე-ჯავახეთის დამსაქმებლებს ხვდებით ქალაქ ბორჯომში, შემდეგ მესტიაში ხვდებით ზემო სვანეთში მეწარმეებს, იყო შეხვედრები ყაზბეგში, კახეთში, რუსთავში, სხვა რეგიონებში. მუდმივი ურთიერთობა, მათ შორის ხელს უწყობს სააგენტოს ცნობადობის გაზდას, რაც ჩვენ ძალიან გვჭირდება. ადამიანებს უნდა გავაგებინოთ, რომ ამ სააგენტოს სახით მათ ყავთ გულშემატკივარი, დამხმარე დასაქმებაში და ეს აუცილებელია იმისთვის, რომ აქტიურად განვითარდეს მათ შორის შრომის ბაზარი საქართველოში და ჩვენც აქტიურობი ვიყოთ ამ მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ 25 წელს მოქალაქეთა მომართვიანობა გაიზარდა, ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ რეგიონული მოცვა გაიზარდა ჩვენი პროგრამების და სერვისების ხელმისაწვდომობა. ასევე ვებგვერდის რეორგანიზაცია, ახალი ვორქნეთის ჩაშვებამ, რომელიც ასევე მსოფლიო ბანკთან ძალიან მჭიდრო კონტაქტში მომზადდა და გაეშვა, მოგცვა იმის საშუალება, რომ ეს მომართვიანობა თითქმის 60%-მდე აგვეყვანა წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. სარეგისტრაციო პლატფორმაზე 13000-ზე მეტი ახალი მაძიებელი დასაქმების დარეგისტრირდა
ხაზგასასმელია რომ ამ მიმართულებით საგრძნობლად არიან გააქტიურებული ჩვენი ქალბატონები და ახალგაზრდები. ქალბატონების მიმართულებით 62%-ით არის გაზრდილი მომართვიანობა, ხოლო ახალგაზრდების მიმართულებით 13.4%-ით. ძირითადი მიმართულებები, რომელიც ჩვენ ხელთ გვიპყრია, ეს არის ჩვენი ქვეპროგრამები, რომლებსაც აქტიურად ვახორციელებთ. ყველაზე აქტიური ქვეპროგრამა ეს არის პროფესიული მომზადება-გადამზადების, ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული, რომელსაც სააგენტო ახორციელებს. 25 წელს ჩვენ დავაფინანსეთ სწავლება 58 ყველაზე მოთხოვნად პროფესიაში, სააგენტომ ითანამშრომლა 30-ზე მეტ კერძო და სახელმწიფო კოლეჯთან. პროგრამაში 3000-ზე მეტი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ჩაერთო და რაც თავარია, კურსდამთავრებულთა თითქმის 70% დასაქმდა, რაც პროგრამის მაღალ ეფექტურობაზე მიუთითებს. თქვენ იცით, რომ საკმაოდ პოპულარულია ეს მიმართულება. ეხლა, როცა მე თქვენ გესაუბრებით, ჩვენ ამ წლის მიღება გამოაცხადეთ მომზადება-გადამზადების 26 წლის პროგრამებზე და უამრავი ადამიანია მსურველი იმისა, რომ დარეგისტრდეს ამ პროგრამებზე, გადამზადდეს მოკლევადიანად, შეიძინოს ახალი უნარები და კონკურენტუნარიანი გახდეს ჩვენ შრომით ბაზარზე. არსებობს რამდენიმე მიმართულება, სადაც გადამზადებული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები თითქმის 80-დან 100%-მდე შემიძლია ვთქვა ამ ჭრილში, პროცენტულ ჭრილში მოიძიებენ ხოლმე სამუშაო ადგილს. ეს არის სარესტორნო კულინარიული მიმართულება და ეგრეთ წოდებული ესთეტიკის მიმართულება, რომელიც ქალბატონებში ძალიან პოპულარულია და ამის გარდა ამ ორი ძირითადი მიმართულების გარდა, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი მიმართულება, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ. სახში მოვლის პროგრამებია, ძიძების გადამზადების პროგრამებია, სამშენებლო სფეროში უნარების ამაღლების და განვითარების პროგრამებია, IT სფეროში და ბევრ მიმართულებაზე, სანიტრების, ექთნების მომზადება-გადამზადების მიმართულებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვცდილობთ, რომ ბიუჯეტი იყოს მზარდი წლიდან წლამდე. წინა წელს დაახლოებით 7 მილიონი ლარი იყო ამ მიმართულებით გათვალისწინებული და ჩვენ სრულად ავითვისეთ ეს თანხა. წელსაც ამ ფარგლებშია დაფინანსება და იმის მერე რაც სააგენტოს საკუთარი შემოსავლები გაუჩნდა, იცით თქვენ 1 მარტიდან ჩვენ ახალი ძალიან დიდი მიმართულება დაგვემატა შრომითი მიგრაციული პროცესების მართვის სააგენტოში, გაგვიჩნდა საკუთარი შემოსავლები და ვფიქრობთ, რომ წლის მანძილზე, სადაც წლის მეორე ნახევარში მივმართოთ სამინისტროსაც და ფინანსთა სამინისტროსაც იმისთვის, რომ საკუთარი შემოსავლებიდან გარკვეული ნაწილი თანხებისა მომზადება-გადამზადების მიმართულებით გადმოვამისამართოთ, რადგანაც მოთხოვნა მზარდია. გვინდა რომ ამ ტენდენციებს ჩვენ არ ჩამოვრჩეთ და ხელი შევუწყოთ ჩვენი მოქალაქეების მომზადება-გადამზადების პროცესს. რა თქმა უნდა, ამ სფეროში ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან, მათ გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდებოდა კოოპერირება ამ მიმართულებით. მათ მიერ სერტიფიცირებული პროგრამები ფინანსდება ჩვენს მიერ პირველ რიგში და უმთავრესად, რა თქმა უნდა, და გვინდა ეს გეოგრაფია გავაფართოთ, რაც შეიძლება მეტი კოლეჯი რეგიონებიდან განსაკუთრებით ჩაერთოს ამ პროგრამაში და ამ მიმართულებით არის უკვე გარკვეული წარმატებები, არის გორში, თელავში, საჩხერეში, ქუთაისში, ოზურგეთში, ზუგდიდში, ქობულეთში, ბათუმში, ახალციხეში ძალიან კარგი კოლეჯები და გვინდა რომ ეს კოლეჯები მათი ნაწილი ჩართულია ამ პროგრამებში. ჩვენ თითქმის 50-ზე მეტ კერძო და სახელმწიფო კოლეჯთან თანამშრომლობთ და ნაწილი გვინდა რომ ჩავთოთ ამ პროგრამაში და ეს გეოგრაფია, რა თქმა უნდა, მომავალში
გავაფართოვოთ. ძალიან წარმატებული და მოთხოვნადი პროგრამაა, ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა. 25 წელს სააგენტომ გაზარდა სტაჟირების ანაზღაურების თანხა 400 ლარამდე და მინდა გითხრათ, რომ ამ წელს უკვე 500 ლარამდე გავზარდეთ ეს პროგრამა. პროგრამა აძლევს შანსს სამუშაოს მაძიებლებს მიიღონ სამუშაო გამოცდილება რეალურ გარემოში და დასაქმდნენ გრძელვადიანად. 25 წელს 42-მა დამსაქმებელმა გამოთქვა სააგენტოსთან თანამშრომლობის სურვილი, შედეგად პროგრამაში ჩაერთო 224 სტაჟიორი, მათგან 129 პირი კომპანიებმა გრძელვადიანად დაიტოვეს შტატში. ჩვენ მაღალმთიან რეგიონებში ახალი პროგრამა შემოვიღეთ. ეს პროგრამა არ იყო შარშან წინა წელს განვითარებული და დანერგილი, მაგრამ წინ სწრებად მინდა გითხრათ, რომ დასაქმების სუბსიდირების პროგრამა შემოვიღეთ მაღალმთიან რეგიონებში წელს. მომართვიანობა უკვე ძალიან დიდი გვაქვს და ფიქრობთ, რომ ეს ახალი კომპონენტიც შეუწყობს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დასაქმებას, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნის მაღალმთიან რეგიონებში. მე მოგახსენეთ და კიდევ განმეორდები, რა თქმა უნდა, სააგენტო თანამშრომლობს ძალიან ინტენსიურად კერძო სექტორთან. 25 წელს 800 დამსაქმებელთან ვითანამშრომლეთ და სისტემაში მათი მეშვეობით 14600 ვაკანსია აიტვირთა. ჩატარდა 6 მასშტაბური დასაქმების ფორუმი, რომელსაც 900 მეტი სამუშაოს მაძიებელი დაესწრო. და საინტერესოა, რომ ფორუმების შედეგად დასაქმებულთა მაჩვენებელი იზრდება და მან 20%-ს მიაღწია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და ეს მიმართულება, რა თქმა უნდა, ფორუმები ყოველ წლიურად უფრო მიმზიდველი ხდება და ეს არის ცოცხალი პროცესი, სადაც სამუშაოს მაძიებელმა შეიძლება ან მოკლევადიანად, ან გრძელვადიანად უზრუნველყოს საკუთარი დასაქმება და ამაში, რა თქმა უნდა, ბიზნესის კერძო სექტორის ჩართულობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, სააგენტო აგრძელებს ურთიერთობას თავის საერთაშორისო პარტნიორებთან. ჩვენ ყავს რამდენიმე გამოცდილი საერთაშორისო პარტნიორი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გამოყოფს მსოფლიო ბანკს, გაეროს, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას, UNICEF-ს და სხვა ორგანიზაციებს, რომლებთანაც ჩვენ მუდმივი კავშირი გვაქვს და ეს პროექტები 25 წელს გრძელდებოდა. მოგახსენებთ, რომ სასესხო ვალდებულებების ფარგლებში, რაც საქართველოს აღებული აქვს მსოფლიო ბანკთან გაფორმებული ხელშეკრულებით, ჩვენ ვაგრძელებთ მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობას, რომელიც საკმაოდ აქტიურად ვითარდება და წარმატებულად ვითარდება. ამ წელს ფიქრობ სხვა მიმართულებითაც ნაბიჯების გადადგმას იგივე აზიის განვითარების ბანკთან გვინდა გარკვეული კონტაქტები დავამყაროთ და ნახოთ რა გამოგვივა ამ მიმართულებით, საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს მათთან ეს დიალოგი და გვინდა რომ ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეს პარტნიორობა გავაღრმავოთ და გავაგრძელოთ. აი ეს არის მოკლედ ისე თქმა, მე ახლა შემიძლია თქვენთვის დასასრულს კიდევ შევაჩერებ თქვენ ყურადღებას იმ კომპონენტზე, რომელიც ჩვენ ამაზე მოგახსენეთ და განმეორდები დაგვემატა პარლამენტის გადაწყვეტილებით შესაბამის კანონმდებლობაში ცვლილებების შედეგად 1 მარტიდან. ეს არის შრომითი მიგრაციის საკითხების მართვა. ეს მიმართულება შეეხება უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში ფიქრობენ დასაქმებას. ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ დიდი ჩამორჩენა გვქონდა, როგორც სახელმწიფოს და საზოგადოებას და გვიწევს ფორსირებულად წამოვეწიოთ საერთაშორისო ტენდენციებს, უკონტროლო მიგრაციულმა პროცესებმა საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანა, თუ არა სრულად კავშირი, შეერთებული შტატები და ასე შემდეგ, ამიტომ ჩვენც არა ვართ გამონაკლისი და ერთიორად დიდი პასუხისმგებლობაა, როცა გადახედავ ჩვენ სამეზობლოს და მიმდინარე მოვლენებს სამეზობლოში, ვაკონტროლოთ შრომითი მიგრაციული პროცესები მკაცრად და მკაცრად დავიცვათ ჩვენი შრომითი ბაზარი.
ეს არის ელემენტარული რამ, რომელიც ვფიქრობ თავმოყარე სახელმწიფომ და საზოგადოებამ უნდა გააკეთოს, უზრუნველყოს საკუთარი მოქალაქის შრომითი უფლებები და პირველ რიგში დაასაქმოს საქართველოს მოქალაქე. ეს არის ჩვენი კონსტიტუციური ვალდებულება, რომლის აღსრულება ჩვენ აქტიურად დავიწყეთ. გეტყვით, რომ სისტემაში 1 მარტიდან თითქმის 30,000-მდე 29-30,000 უცხო ქვეყნის მოქალაქეა უკვე დარეგისტრირებული. ტენდენცია მზარდია და რა თქმა უნდა კონტროლიც გამკაცრებულია, როგორც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, ისე შრომის ინსპექციის მხრიდან, რომელმაც ახლა ჩამოაყალიბა ამ მიმართულებით სპეციალიზირებული სამმართველო და ეს სამმართველო საკმაოდ აქტიურად მუშაობს უკვე და გვინდა რომ ნელ-ნელა სისტემა დაიხვეწოს, ეს ცოცხალი პროცესია და მუდმივად ვითარდება, ამიტომ მთავრობასთან შეთანხმებით ჩვენ რამდენიმე ცვლილება განვახორციელეთ ამ მიმართულებით, რომ ბევრად უფრო ხილული, მარტივად აღსაქმელი, გამჭვირვალე იყოს აქ მიმდინარე პროცესები პირველ რიგში მეწარმეებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თუნდაც თვით დასაქმებით არიან დაინტერესებული ჩვენ შრომით ბაზარზე და არ არის გამორიცხული მომავალში ასევე რა თქმა უნდა მივმართოთ საქართველოს პარლამენტს იმისთვის, რომ დავხვეწოთ ამ მიმართულებით ჩვენი კანონმდებლობა. ეს ყველაფერი, რაზეც მე ხა დასასრულს ვისაუბრე, უფრო შეეხება 26 წლის საკითხებს, მაგრამ ვიცი, რომ საზოგადოებას და თქვენც საკმაოდ დაინტერესებული ხართ ამ სფეროში შრომითი მიგრაციის სფეროში მიმდინარე პროცესებით და ვალდებულად ჩავთვალე ამაზე მესაუბრა. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა პატონო გიორგი მოცულობითი ინფორმაციისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ალბათ თითოეული ჩვენი მოქალაქის ვალდებულებაც არის, რომ ვიცოდეთ ამ დასაქმების შესახებ, რომ არსებობს ასეთი რამ, ვიცით, რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება, თუმცა გამოწვევებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს ჯერ. მით უმეტეს ის როგორც იცით, აი საქსტატმა გამოაქვეყნა სულ ახლა ახალი მონაცემები და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა 2024 წელს 2014-თან შედარებით 5.8%-ით გაიზარდა, რაც დასაქმებასთან, ეკონომიკურ ზრდასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ჩვენი მოქალაქე იყოს დასაქმებული თავის არჩეული პროფესიის მიმართულებით და რა თქმა უნდა მიგრაციული პროცესები, რაც სოფლიოში და ევროპის ქვეყნებში ხდება, ესეც გასათვალისწინებელია, რომ პრიორიტეტი პირველ რიგში მიეცეს, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქეებს, თუმცა თქვენს ბრძანეთ, რომ 30,000-მდე უცხო ქვეყნის მოქალაქეა დარეგისტრირებული როგორც მაძიებელი და მნიშვნელოვანია, რომ აქ არ იყოს ჩვენი ქვეყნის პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს უფლებები დარღვევა. ასევე სანამ სხვა კომიტეტის წევრები დასვამი შეკითხვას, ბოლოს მეც ვიტყვი კიდევ ორი სიტყვას. გისმენთ ფოტო ვლადიმერ? სიტყვას მოგესალმებით ბატონ გიორგი, მე მეორჯერ ვისმენთ დღეს კომიტეტი ქონდა გაერთიანებული დიდი კომიტეტი იყო და ეს შინაარსობრივი დიდი შინაარსის და მოცულობის ინფორმაცია თქვენ მიერ მოწოდებული ძალიან სასარგებლო არის თითოეული იმ ადამიანისათვის, რომელიც ამ ქვეყანაში თავის თავს ხედავს დღეს და მომავალში. ეს ბატონ ზაზას ვეთანხმები ყველა იმის მიერ გამოთქმულ აზრში და თავარი რამ ჩვენ ქვეყანა დინამიურ განვითარების პროცესშია, გამოწვევების, საერთაშორისო სირთულეების და მსოფლიო ცივილიზაციის ცვლილებაში არის მონაწილე. ამიტომ უამრავი საქმე გვექნება გასაკეთებელი ყველა სფეროში. უამრავი საქმე, უამრავი ხელი, ტვინი დაჭირდება ამ ქვეყანას და თავარი არის რომ ეს დასაქმების პოლიტიკა, რომელიც აწყობილი არის განათლებული ადამიანის ღირსეულად და სწორ მიზანმიმართულად დასაქმებაზე, ჩვენმა ქვეყანამ ეს უნდა გააკეთოს. აქეთ თქვენ გვაქვს სწორება. ერთი თემა, ყველაზე რთული გამოწვევის თემა შრომაში დასაქმების ბაზარში არის ადამიანის არჩევანი. ამას ვერ აუგზავნებ, რომ მას უნდა ამ პირობებით აქ დასაქმდეს, იქ დასაქმდეს. წინათ იყო ეს ნებელობაზე, ეხლა სახელმწიფო მაგაც აიღო პასუხისმგებლობა, გულისხმობს ცირკულარულ მიგრაციას. შრომითი დასაქმება ცირკულარული მიგრაცია. საქართველოს მოსახლე უნდა კონდეს ყველა პირობა აქ დასაქმდეს, მაგრამ არჩევანს ვერავინ ვერ წაართმევს, რომ მან შეიძლება მოინდომოს, რომ თავისი კაპიტალიზაცია ცოდნის მოახდინოს რომელიმე სხვა ქვეყანაში. ეხლა ამ გართულებული სიტუაციის დროს, როდესაც თემ სოფლიოში დაძაბულობამ პიკს მიაღწია, ახლო აღმოსავლეთი იქნება თუ ევროპა იქნება თუ
ნებისმიერი კუთხით სადაც გაიხედავ, მაინც დენტის უნიტრიალებს და ქვეყნები უკვე სამხედრო სამრეწველო კომპლექსის გაძლიერებას ფიქრობს. სასწაული პროცესი მიდის, რომელიც არ ვიცი როდის გაჩერდება, მე კი არა დედმა ექსპერტებმა ამ საქმეს არ იციან. ჩვენი ქვეყანა არის უსაფრთხო ქვეყანა აი ამ დიდ ვაქანალიაში და არის კარგი პლასტარმი, რომ უცხო ქვეყნიდან ჩამოვიდნენ აქ დასასაქმებლად. ჩვენ მზადა ვართ განათლებული, აი მაგალითად IT სპეციალისტები, რომლებიც არიან, ისინი ჩამოდიან და მე მინდა ასეთი როგორ თქვა ეს სურვილი უფრო მეტია, რომ ჩვენ იმ თანამემამულეებს, რომლებიც დღეს დიდი გამოწვევის თავისი პრობლემის მოსაგვარებლად გამოწვევებს არ არიან შეპირისპირებულნი და მთელ მსოფლიოში არიან გაფანტულნი, იქნებ ჩვენმა ბიზნესმა და ამის უკვე ნათელი მაგალითები ბევრი არის პოტენციალი, უამრავი გასაკეთებელი საქმე, საერთაშორისო პროექტები, ადგილობრივი პროექტები, ენერგეტიკა, ლოჯისტიკა, ტრანსპორტი, ტურიზმი, განვითარებადი მშენებლობა იმ ადამიანებს, რომელსაც ქონდათ გამოწვევა ქვეყნის გარეთ ამ თავის რეალიზაციის, იქნებ გაუხსნათ პლატფორმა და შევთავაზოთ, რომ ისინი თავის სამშობლოში, თავის ქვეყანაში დაბრუნდნენ თავისი დიდი გამოცდილებით, რომ ამ ქვეყანას მოახორონ თავისთავი. ადგილობრივმა ბაზარმა, ბიზნესმა ამ ადამიანებისთვის მოამზადონ პლატფორმა, რომ იმათი რეინტეგრირება იმ უკვე კარგად განვითარებული ადამიანების მოვახერხოთ. ასეთი გამოცდილების გაზიარება, მსოფლიო გამოცდილების გაზიარება ჩვენ ქვეყანას ყოველთვის საათქება. სფეროები ძალიან ბევრია, ძალიან მაღალ დონეზე არის უკვე ხელოვნური ინტელექტის ჩანერგვა და კონსოლიდირება ყველა სფეროში, ამიტომ ეს გამოცდილება ჩვენმა ქვეყანამ უნდა გაიზიაროს და გამოიყენოს. შრომის კუთხით რაც შეეხება ჩვენ ქვეყანაში აი იმ პლატფორმების შექმნას და ბატონო გიორგიმ ძალიან კარგად თქვა, რომ ბოლო ეხა დასრულდა შეთავაზება მცხეთათიანეთში თუ არ ვიცით, ხო, მცხეთათიანეთში დამთავრდა, სადაც ჩვენ ბიზნესი და პოტენციური და დასასაქმებელი ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან ამ პლატფორმებზე და კარგია რომ ეს ურთიერთ დანახვის, ურთიერთ აღმოჩენის, ურთიერთ შეხიდების პროცესი ძალიან ნორმალურ კალაპოტში დგება. დიდი მადლობა. გისმენთ ბატონო ზაო. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით თქვენ გუნდს, მადლობა გაწეული საქმიანობისათვის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ახალგაზრდა ეს აგენტო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მოკლე პერიოდში შევძელით მთელი რიგი ცვლილებების განხორციელება ამ მიმართულებით. ერთი ქუდის ქვეშ არის, ერთი სამინისტროს ქვეშ, როგორც დასაქმების სააგენტო, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტო და დარწმუნებული ვარ, ალბათ კორელაციაში ერთად შრომობენ, იმიტომ რომ ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის სოციალურად დაუცველ ოჯახებში შრომის უნარიანი ადამიანები და რა ასე ვთქვათ პროაქტიული ღონისძიებები ტარდება იმ მიმართულებით, რომ ამ ადამიანებს მიეცეთ მეტი ინფორმაცია და მეტი საშუალება, როგორც პროფესიული მომზადების, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ეს საერთოდ არ არის პროფესიული უნარჩვევები ამ ოჯახებში, ან თუ სხვა პროფესიის არსებობის შემთხვევაში რეგიონისათვის შესაბამისი რაღაც პროფესიული გადამზადება. მით უმეტეს დღეს უკვე ქვეყნის მასშტაბით საკმაოდ დიდია ქსელი პროფესიული სასწავლებლების და რიგ შემთხვევაში სოციალურად დაუცველ ოჯახში რომ მივდივართ, ისინი არ არიან ინფორმირებული, ეს მესმის რომ შეიძლება პირდაპირ სააგენტოს საკითხი არ არის და შეიძლება უფრო სოციალური მომსახურების სააგენტოს ნაწილი იყოს, მაგრამ რადგან ერთი ქუდის ქვეშაა, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გექნებათ ნაფიქრი ამ თემაზე. ძალიან კარგია, რომ წლების მანძილზე ძალიან მნიშვნელოვანი შემცირება გვაქვს, რაოდენობრივად პროცენტულად სოციალურად დაუცველი ოჯახების, მესმის რომ პოლიტიკურად ვიღაცებს აწყობთ, რომ ეს რიცხვი მეტი თქვას, იმიტომ რომ ადრე თუ სოციალურად დაუცველი 57,000-მდე იყო რეიტინგის ქულის მქონე, მერე 70-მდე ჩვენ რაღაც ფულად გასაცემლებს, დახმარებას ვაძლევთ უფრო მეტ ოჯახებს და ამიტომ
გამოაქვთ ინფორმაცია გარეთ, თითქოს რაოდენობა იზრდება. უბრალოდ ეს არ არის ის რაოდენობა სოციალურად დაუცველები, ეს არის უბრალოდ რეალურად მეტნაკლებად უკვე მყარ ოჯახებზე, თქვათ ბავშვებზე ფინანსური დახმარება, რომელიც სხვები მოიაზრებენ თითქოს ეს ისევ სოციალურად დაუცველი ოჯახებია, მაგრამ მიუხედავად ამისა გამოწვევა რჩება და ვიცი რომ მთავრობას აქვს სურვილი რომ რაც შეიძლება მინიმალური იყოს ეს რაოდენობა და თვლით რომ ამის მოგვარება მოხერხდება ძირითადად სწორედ ამ ოჯახებში, ასე ვთქვათ, ადამიანების გადამზადებით ამა თუ იმ პროფესიაში. მადლობა. მადლობა ბატონო ზალ, გისმენთ ხალბატონო ქეთევან. მოგესალმებით, სანამ კითხვას დავსვა, მინდა ერთი რემარკა გავაკეთო. სოციალურად დაუცველი ოჯახების რაოდენობა სტატისტიკას ვერ გააყალბებს ოფიციალური ინფორმაცია, მონაცემები არის. ვთქვათ, სოციალური შემწეობის მიმღებთა რაოდენობა, ეს ცალსახაა, ციფრებით შემიძლია გითხრათ და არის ბაზაში რეგისტრირებული ბენეფიციარების რაოდენობა. საკმაოდ დიდია და საკმაოდ სოლიდურია ეს სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის რეალობა ეს. ეხლა რაც შეეხება კითხვას, მადლობა ბატონო გიორგი. მე მაინტერესებს თქვენ თვითონ როგორ გაზომავთ რა ინდიკატორებით ზომავთ თქვენი სააგენტო საქმიანობის ეფექტიანობას, რა გამოწვევების წინაშეც ვდგავართ, თქვათ, ჩვენ გაზრდილი ემიგრაცია, მძიმე სოციალური ფონი და ასე შემდეგ. თქვენ ბრძანით რომ ყველაზე ხშირად თქვენს ასე ვთქვათ სააგენტოში გადამზადებული მოქალაქეები საქმდებიან სარესტორნო ბიზნესში. ხომ ვერ მეტყვით სამ ყველაზე პოპულარ პროფესიას და ასე ვთქვათ დასაქმების არეალს, სადაც მიდიან თქვენი ბენეფიციარები და რამდენად მდგრადია ეს მათი საქმიანობა თუ ზომავთ ამას თუ ამონიტორინგებთ ანუ დასაქმების საქმიანობას თქვათ 6 თვე გრძელდება 1 წელიწადი და ასე შემდეგ და რა არის ამ ადამიანების საშუალო ხელფასი თუ გაქვთ ეს ინფორმაცია მადლობა. მადლობა გისმენთ ბატონო გიორგი. კი ბატონო, პირველ რიგში ეს შეიძლება არ ეხება ხა ჩვენ ანგარის, მაგრამ რადგანაც ამას ხაზი გაესვა ბაზებს გულისხმობ სოციალურ დაუცველთა, იცით თქვენ რომ ბაზების სრული გადამოწვევა დაიწყო დაახლოებით 2 თვის უკან და გაგრძელდება წელსაც და მე ვფიქრობ მომავალ წელს სრულად დასრულდება, საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს ბაზების გადამოწვევა. ბაზები ქვეყანაში რამდენიმე წელიწადი არ გადამოწვებულა და ამას ჰქონდა თავისი ობიექტური მიზეზები, ამაზეც მოგეხსენებათ და ვფიქრობთ რომ ამ ბაზების გადამოწვევის შემდეგ უკვე ჩვენ გავალთ იმ რეალურ ციფრზე და რეალურ მაჩვენებელზე მათ შორის, როგორც ფინანსური კუთხით და მიმართულებით, ისე ყველა სხვა სტატისტიკური მიმართულებით, მათ შორის რეალური წარმოდგენა შეგვექმნება ადამიანების და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების რაოდენობაზე, ვინც სარგებლობენ სოციალური შემწეობით და სხვადასხვა პროგრამებით ამ მიმართულებით. შედეგი სადღაც წლის ბოლოს შუალედური იქნება და საქართველოს მთავრობა, ჯანდაცვის სამინისტრო, შესაბამის სააგენტო, რა თქმა უნდა, მათ შორის საქართველოს პარლამენტსაც დაწვრილებით მოახსენებს ამის თაობაზე. რაც შეეხება ძირითად ინდიკატორს, რითი ვზომავთ ჩვენ წარმატებას და ჩვენ შედეგებს. ძირითად ინდიკატორი მე მგონი, აქ ზედმეტი წიაღსვლები ამას სრულიად არ სჭირდება, არის დასაქმებული ადამიანი, კონკრეტული ადამიანი, რომელსაც ხელს ჩაკიდებს დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტო და მას დაასაქმებს გრძელვადიანად ღირსეული ანაზღაურებით და ეს არის თავის და ბოლოც ჩვენი საქმიანობის. მე მგონი ამით უნდა შეფასდეს სააგენტოს საქმიანობა. გამომდინარე იქიდან, რომ სააგენტო არის ფაქტიურად ახლად ფეხადგმული და ჩვენ გზადაგზა ვსწავლობთ, არც მალავ და ყველგან ვამბობ ამას და ხას უსვავ ამას, ვსწავლობთ, მათ შორის გვინდა რომ ეს პროცესი კარგად და სიღრმისეულად ჩაწვდომის ამ საკმაოდ რთულ მიმართულებაში სწრაფად დასრულდეს. ამისთვის
ძალიან ბევრ საერთაშორისო პარტნიორთან თანამშრომლობდა, ესეც პასდაუდებელი დახმარება არის ჩვენთვის. ამიტომ წლიდან წლამდე გვინდა უფრო მრავალფეროვანი გახდეს ჩვენი პროგრამები, უფრო ხელმისაწვდომი, ახმადი, არ იყოს არავითარი ზედმეტი ბარიერი სამუშაოს მაძიებელსა და სააგენტოს შორის, იყოს მყისიერი უკავშირი, ამასაც ძალიან ვაკვირდებით, გვინდა რომ თვითონ თანამშრომლების პროფესიული მომზადების დონე ამაღლდეს და ამისთვის სააგენტოში სპეციალური დანაყოფიც არის შექმნილი იმისთვის, რომ მუდმივად ხდებოდეს გადამზადება ჩვენი კონსულტანტების და მათაც საკმაოდ დიდი ტვირთი აწევთ კონსულტანტობა და ადამიანის დაკვალიანება არის საკმაოდ რთული მისია და ბევრ უნარებს საჭიროებს იმისთვის, რომ მოიზიდო ადამიანი, არ გაგექცეს ადამიანი, დაასაქმო, დააინტერესო, დააკვალიანო, ფაქტიურად ხელით ჩაკიდო და დააინტერესო იმისთვის, რომ დასაქმდეს. ჩვენ რა თქმა უნდა ეს პრობლემები განსაკუთრებით რეგიონებში გვაქვს. ბევრი მუშაობაა საჭირო, რეკლამირება, მათ შორის ჩვენი საქმიანობის განსაკუთრებით ხასკაუსოვის რეგიონებში, ცნობადობა სააგენტოს უნდა გაიზარდოს, მეწარმემაც და სამუშაოს მაძიებელმაც უნდა იცოდეს, რომ და განსაკუთრებით მეწარმემ, რომ ჩვენში კონკურენტი კი არ დაინახოს, არამედ დაინახოს ხელისშემწყობი მისი საქმიანობის განვითარებისთვის. ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობის და აი მეწარმეებთან ურთიერთობა მე აღვნიშნე და ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენ საქმიანობაში. თუ არ იქნა უკავშირი და მუდმივი კავშირი მათთან, ჩვენ ამ მიმართულებით წარმატებულები ვერ ვიქნებით ვერანაირად. დანარჩენ კითხვებზე თუ ნებას მომცემთ, სააგენტოს წარმომადგენლები გიპასუხებენ უფრო კონკრეტულად ციფრების მოშველიებით. ქალბატონი ხათუნა სააგენტოს უფროსი. ხო, გისმენთ, მე მგონი რაღაც დაგშათ, ხო, საკითხი. თქვენი ნებართვით, რა თქმა უნდა. მოგესალმებით, მადლობა ძალიან დიდი. მე გამოვეხმაურები ნამდვილად ჩვენ და სოციალური მომსახურების სააგენტო ერთი სამინისტროს ქუდის ქვეშ ვართ და ჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს და მე უბრალოდ ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ჩვენ მომავალში უკვე შემივმუშავეთ და ვაპირებთ, რომ კითხვარში, დეკლარაციაში გავაჩინოთ კითხვარი დასაქმებასთან დაკავშირებით, რაც სრულ სურათს მოგცემს დასაქმების მიმართულებით სოციალურად დაუცველი ადამიანების ჩართულობა რამდენად კიდევ უფრო ეფექტური რომ გავხადოთ. მე ასევე შემიძლია ვთქვა, რომ გასულ წელს 2025 წელს ჩვენ შევძელით 6200 ადამიანზე მეტის დასაქმება და აქედან 2500 არის სოციალურად დაუცველი. სააგენტო მოგეხსენებათ, რომ სააგენტოს ძირითადი მიზანი, ფუნქცია და ამოცანა არის, რომ დაბალკონკურენტურანი უნარიანი ეგრეთ წოდებული მოწყვლადი ჯგუფების შრომის ბაზარზე ინტეგრაცია მოახდინოს, აქტიური შრომის ბაზრის პოლიტიკაში ჩართვა, მათი ეკონომიკური გაძლიერება ცხადია დასაქმების გზით. რაც შეეხება საშუალო ხელფას, ჩვენ რა თქმა უნდა ეს მონაცემები გვაქვს დათვლილი და 2025 წელს საშუალო ხელფასი განისაზღვრა 800 და 800 ლარით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 800 ლარია მხოლოდ არის მაღალარანზღაურებადი სამსახურებიც, მაგრამ საშუალო ხელფასი დაახლოებით 800 ლარი და მეტია. მინიმალური ხელფასი, რასაც ჩვენ თავაზობთ ჩვენ ბენეფიციარებს, კანონიდან გამომდინარე, არ უნდა იყოს ქვეყანაში დადგენილ საარსებო მინიმუმის ორმაგ ოდენობაზე ნაკლები. ჩვენ არ ვთავაზობთ ისეთ დასაქმების ადგილს ჩვენ ბენეფიციარებს, სადაც იმ პერიოდისთვის განსაზღვრული საარსებო შემწეობის ორმაგ ოდენობაზე ნაკლები ხელფასია. ამიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ 500 ლარზე ან 500-600 ლარამდე ნაკლები ხელფასიანი
ადამიანის არ არის. ვცდილობთ რომ ჩვენ ესეთი ვაკანსია ჩვენს საინფორმაციო ბაზაში არ დავარეგისტრიროთ, სადაც იქნება ძალიან დაბალი ანაზღაურება, იმიტომ რომ ჩვენთვის არ არის გადამწყვეტი მხოლოდ დასაქმება, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ ამ ადამიანებს ღირსეულად დასაქმების შესაძლებლობა მივცეთ და რა თქმა უნდა ჩვენი ამომავალი წერტილი და ყოველთვის ჩვენ ორიენტირებული ვართ მოქალაქეზე, მნიშვნელოვანია ბიზნესიც, მისი ინტერესებისაც ვითვალისწინებთ, მაგრამ ჩვენ ორიენტირებული ვართ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესებზე. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ ის თქვენ ახსენეთ, რომ ძირითადად რა მიმართულებით არის, ჩვენ დაახლოებით 3000-ზე მეტი, 3500 გადავამზადეთ წინა წელს მომზადება-გადამზადების კურსების შედეგად, ეს გახლავთ 1-დან 3 თვემდე კურსები, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა მოკლე პერიოდში ადამიანმა შეიძინოს რაღაც პროფესია და შემდგომ უკვე წარმატებით დასაქმდეს. მომზადება-გადამზადების შედეგად დასაქმების მაჩვენებელი ჩვენ გასულ წელს გვქონდა 65% და ძირითადი მიმართულებები, რა მიმართულებითაც ეს ადამიანები გადამზადდნენ და რაც მოთხოვნადი იყო და შემდგომ უკვე წარმატებით შეძლეს დასაქმება, ეს გახლავთ მომსახურების და გაყიდვები ადმინისტრირება, ჯანდაცვა, სოციალური დახმარება, ესთეტიკის მიმართულება, მსუბუქი მრეწველობა, ხელოსნობა, დიზაინი, კვების ობიექტები და სტუმარ მასპინძლობა. ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, სადაც აგრარული არ იყო რა ება? აგრარული ამ ეტაპზე ნაკლებად აგრარულის მიმართულებები ცირკულარული მიგრაციის მიმართულებით აქ იყო გაჟღერებული გვაქვს ამ ეტაპზე ცირკულარული გვაქვს გერმანიასთან სადაც ხდება სეზონურად ძირითადად სამეურნეობის ერთ რაღაც ჩავერთვით რაღაცას ვიტყვი და ბოდიშ ვიხდი უნდა გავითვალისწინოთ რომ ეს არის 1-დან 3 თვემდე განათლების სამინისტროს მიერ სერტიფიცირებული პროგრამები 3 თვის ზემოთ და ეგრეთ წოდებული საშუალო ვადიანი გადამზადება და გრძელვადიანი ჩვენთან არ ფინანსდება სამწუხაროდ ეს უკვე განათლების მიმართულება და ის სფერო რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ აგრარული იქ ფინანსდება ჩვენ მოკლევადიან კურსებს ვაფინანსებთ 1-დან 3 თვემდე დიდი მადლობა კაცრავ დავაზუსტებ თქვენ ახსენეთ ჯანდაცვა ახსენეთ და აი ჯანდაცვის მიმართულებით სად საქმდებიან როგორ საქმდებიან და ბარემ აქვე დავამატებ აპლიკანტის სურვილი ვთქვათ შევსების პროცესში რამდენად არის თანხმედრაში მის პროფესიულ უნარებთან ის რაც არის ვთქვათ ბაზარზე მოთხოვნა არის ესეთი კვლევა ჩვენთან პროცესი რომ გითხრათ არის ესეთი რომ ჩვენთან როდესაც მოდის სამუშაოს მაძიებელი აუცილებლად ჩვენი კონსულტანტი უტარებს კარიერულ კონსულტირებას პროფილირება ხდება ამ ადამიანების ძალიან ღრმა კარიერული კონსულტირება უტარდება სადაც გამოიკვეთება მისი უნარები და შესაძლებლობები და მისი უნარების და შესაძლებლობებიდან გამომდინარე ეს ადამიანი იგზავნება ან მომზადება-გადამზადების კურსებზე ან სტაჟირებაზე, ან ხელფასის სუბსიდირებაზე, ან უკვე დამსაქმებელთა საშუალო მომსახურების ფარგლებში, რომ გადავაგზავნოთ გასაუბრებაზე ამა თუ იმ დასაქმებელთან დამსაქმდეს. ამიტომ ჩვენ ყველანაირად მის საჭიროებებს ვიკვლევთ, მის უნარებს, თუ ჭირდება რაღაც უნარის გაძლიერება და პირდაპირ ჯერ ვერ დასაქმდება, იმიტომ რომ მას არ აქვს შესაბამისი უნარი, ჩვენ ვუზრუნველყოფთ, რომ მან ეს უნარი შეიძინოს, რაღაც კონკრეტული პროფესია შეიძინოს და შემდგომ უკვე მოვახდინოთ მისი დამსაქმებელთან გადამისამართება და დასაქმება. და ჯანდაცვის სფერო ახსენეთ თქვენ და აქ არის მაგალითად ექთის თანაშემწეები, სანიტარი, ფარმაცევტი, ასევე არის ქცევის თერაპევტი, მეტყველების თერაპევტი, გერიატრიული ასისტენტი და აი ძირითადად ეს მიმართულებებია და შესაბამისად დასაქმებაც ამ მიმართულებით მაღალია. ჩვენს მიერ გადამზადებული ბენეფიციარების. კმაოდ სერიოზული პოზიციები მაგალითად მეტყველების თერაპევტს რა ვადით შეგიძლიათ ეს გადამზადების კურსი შესთავაზოთ? გადამზადების კურსები გვაქვს მაქსიმუმ 1-დან 3 თვემდე. ეს არის ავტორიზირებული განათლების სამინისტროს მიერ, ხარისხის ცენტრის მიერ ავტორიზირებული კოლეჯის ავტორიზირებული კურსი, სადაც გაიცემა სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი. დიდი მადლობა. მგონი შეკითხვები ამოვწურეთ. მე მგონი მომხრები ხდებით იმისა, რომ დადებითად შევაფასოთ დასაქმების სააგენტოს საქმიანობა. მადლობა მობრძანებისათვის. ამით კომიტეტის სხდომის საკითხები ამოწურულია, სხდომა დასრულებულია. დიდი მადლობა ყველას.